ღმერთი მშვიდობისა და სიყვარულისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. მცირე შესავალს გავუკეთებთ დღევანდელი დღიდან გამომდინარე მოგეხსენებათ ბოლო შვიდეულს აღდგომის დღესასწაულის დადგომამდე ყოველი დღის მიხედვით ეწოდება დიდი ორშაბათიდან დაწყებული დიდი შაბათის ჩათვლით, აი დღეს არის ასე ვთქვათ დიდი ხუთშაბათი. რამდენადაც ეს ბოლო ხუთდღიანი მონაკვეთი მაცხოვრის სამქვეყნიური მყოფობისა განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, აპოთეოზური მოვლენა იყო როგორც ისრაელისათვის, ასევე მთელი კაცობრიობისათვის და აი დღევანდელ დღეს უფალმა დაარსა დიდი საიდუმლო, რომლის გამოც გაოცებულნი იყვნენ და არიან თვით ანგელოზები, უხორცო ზეციური ძალები. რამდენადაც ღმერთმა თავისი შემოშენაქმნელი ადამიანი, თავის ხატად შექმნილი არსება ღირსყო იმისათვის, რომ მას მიეღო ყველაზე ძვირფასი, რაც შეიძლება ერთმა მეორეს მისცეს. საკუთარი არსება, როგორც საკუთარი სული, ასევე საკუთარი სხეულიც. უფალმა საკუთარი სული მოგუცა ჯერ კიდევ ედემის ბაღში, როდესაც ჩვენს პირველ წინაპარს სული შთაბერა. მისი სხეული იქნა შექმნილი მიწისაგან, ამიტომაც უთხრა უფალმა მოგვიანებით მიწა იყავდა, მიწა ხარ და მიწადვე მიიქეც. ანუ გარდაცვალება, რამაც გაყო ადამიანის, ესე იგი, უცოდველობა და ცოდვიანი მდგომარეობა შეიქმნა მიზეზი იმისა, რომ ადამიანი მიწას უნდა მიბარებოდა და უნდა მიიბაროს. და აი ამის შემდეგ უფალმა სული შთაბერა ადამიანს თავისი უკვდავი სული და ეს უკვდავი სული გვაქვს ჩვენ ყველას უფლისაგან მოდერილი. და უფალი ამას როდი დაჯერდა? უფალი მოვიდა ჩვენთან, ჩვენ მსგავსად და მან მოგცა ჩვენი სხეული, მანამდე შეისხარა ჩვენნაირი სხეული. ჩვენნაირი უძლური სხეული. უფალი ყველაფრით დაემსგავს ადამიანს გარდა ერთისა, ცოდვისა. და აი უფალმა სწორედაც ამ დღეს, დღევანდელ დღეს შემოიკრიბა რა გარშემო თავისი მოციქულები, როგორც ეს არის ასახული აი ამ წმინდა ხატზე, რომელიც შუაში მდებარეობს. მათ უთხრა ასეთი სიტყვები, მოგეხსენებათ, თქვენ ბევრს არ შევჩერდები ამაზე, რომ ჭამეთ ეს პური, ეს არის ჩემი ხორცი და დალიეთ ღვინო, ეს არის ჩემი სისხლი. ანუ ამას ეწოდება ბერძნული სიტყვით ევქარისტია. ევქარისტიას ეს ნიშნავს, ესე იგი, მადლობა, სამადლობელს. და რატომ სამადლობელი ორი სიტყვით ავხსნათ? იმიტომ რომ იქ წერია, რომ უფალი ხმადლობდა და ესე იგი მისცა მოციქულებს და ეს არის ასევე გამომხატველი იმისა, რომ ჩვენ მადლიერებით უნდა მივიღოთ უფლის სისხლი და ხორცი. ერთადერთი, ვინც იმ 12-თაგან ესე იგი მიიღო უმადლოდ და მადლობის უთქმელად უფლის სისხლი და ხორცი, ეს იყო სწორედაც ის გამცემი, რომელმაც თავისი ესე იგი უორგულობა აღასრულა და გასცა უფალი, გადასცა იგი დასანჯელად. ევქარისტიის ანუ ზიარების საიდუმლო, სხვაგვარად რომ თქვათ, არის იმდენად დიდი, აი უდიადესი, რომ მასზე შეიძლება ადამიანმა დაუსრულებლადაც კი ისაუბროს. მაგრამ დღეს გამომდინარე ჩვენი შეხვედრების ფორმატიდან, ჩვენ მხოლოდ 2-3 შტრიხით შემოვიფარგლებით და პირველ რიგში, ესე იგი, მოუწოდებ მათ, ვისაც ჯერ გაცნობიერებული არ აქვს და ბოლომდე კიდევ ვერავინ გავაცნობიერებთ ამას, თუ რა არის ზიარება. რომ ეს არის რაღაც არა ისეთი, თქვათ, მექანიკური პროცესი, რაღაცა ესეთი ინერციით გამოწვეული საქციელი, რომელსაც შენ კარნახობს ან წინაპართა რწმენა, ან გარესაზოგადოება დაწესჩეულება, არამედ ვინ უნდა ეზიაროს, აი ამაზე გაგიმახვილებდით ყურადღებას, როდესაც მოძღვარს გამოაქვს და თუ დიაკვანია დიაკონს,
ესე იგი ხელით ბარძიმი წმინდა ჭურჭელი რომელშიც უკვე იმყოფება უფლის ხორცი და სისხლი ამბობს ასეთ სიტყვებს შიშით აღმერთისათა სარწმუნოებითა და სიყვარულით მოვედითო ხედავთ ანუ ვინ უნდა მოვიდეს ბარძიმთან ანუ ვინ უნდა ეზიაროს სხვაგორად რომ ვთქვათ მხოლოდ ის ადამიანი ვისაც აქვს ღვთის მოშიშება რაც ითვლება ყველაზე დიდ სათნოებად სულიერ სათნოებათაგან და ვისაც აქვს რწმენა იმისა რომ აი იმ ჭურჭელში ჭეშმარიტად იმყოფება უფლის ხორცი და სისხლი გარდაარსებული ესე იგი პური და ღვინო და ვისაც აქვს სიყვარული უფლისა აი ხედავთ როგორი ადამიანი შეიძლება და უნდა ეზიაროს ამიტომ ესე იგი წმინდა პავლე მოციქული კორინთელთა მიმართ პირველ ეპისტოლეში რომელიც დღეს წირვის დროს იქნა წაკითხული ის აღთხილებს მორწმუნეებს ანუ განმარტავს ის უფლისაგან სწავლებას რომ მიიღეთ ჩემი ხორცი ჭამეთ და დალიეთ ჩემი სისხლი და ამბობს რომ ესე იგი ვინც უღირსად ეზიარება ანუ ისშიც არ არის აი ამ სამი ჩამონათვალთაგან ერთ-ერთი თუნდაც შიში უფლისა სარწმუნოება უფლის მიმართ და სიყვარული უფლისა აი ასეთი ადამიანი შესაძლოა დაისაჯოს კიდევაც და მოკვდეს გარდაიცვალოს კიდევაც ხედავთ ამდენად ჩვენ ამ თემაზე ნაწილობრივ წინა კატეხიზმებში ვისაუბრეთ და ბევრს აღარ გავაგრძელებთ მხოლოდ ეს დავიმახსოვროთ რომ ესე იგი ზიარება ეს არ არის რაღაცა ისეთი მაგიური პროცესი რომ აი შენ იმას რო შეასრულებ მაინც და მაინც ესე იგი გეშველება და შენ უკვე თავი ქუჩი გაქვს ასე ვთქვათ და უკვე გადარჩენილი ხარ და ნაზიარები ხარ უფალს არა ესე იგი თუ შენ იუდა ისკარიოტელი გამოგივიდა ზიარება გინდოდა თუ არ გინდოდა ეს არა აი მაშინ შენ პირიქით დასაჯელად გექცევა ისე როგორც იუდა ისკარიოტელს ექცა ეს დასაჯელად მე ყველას უსურვებ რა თქმა უნდა არასოდეს ქცეოდეთ ვინმეს და ჩემს თავს პირველ რიგში უსურვებ არ მიცეოდეს ზიარება დასაჯელად არამედ საკურნებელად სულისა და ხორცისა როგორც ეს არის კიდევაც და უნდა იყოს წმინდა ზიარება იმიტომ რომ უფლის ხორცი შემოდის ჩვენში უფლის სისხლი უნდა დავლიოთ და ჩვენ ვეზიარებით უფალს ესე იგი მისი ნათესავები ხვდებით ჩვენ ხო ვართ მისი შვილები მაგრამ ეს კიდევ ერთი დადასტურება ბეჭედია იმისა რომ ჭეშმარიტად უფლის სისხლი აღშფოთდეს ჩვენში ჩვენს ძარღვებში და უფლის ხორცი შეივსოს ჩვენი სხეული რათა მარადიულად შემდეგ ამით ვიყვებოთ ჩვენ წინა კატეხიზმში ვისაუბრეთ თქვათ აი ზიარების ან უფლის სისხლის და ხორცის მნიშვნელობაზე მისი წმინდაზე რომ უფლის სიწმინდეში არ არის რაიმე თქვათ დამაბკოლებელი დაავადება ბაქტერია და ეპიდემია და ასე შემდეგ და რაიმე მაშინ საკუთარი უღირსი ცხოვრებიდანაც კი მოვიტანე მაგალითი რათა ეს ცხოვრებყოფელი ყოფილიყო და უფრო დამაჯერებელი მსმენელისათვის რომ აი გამიმოვიხილე ჩემი დიაკვნობის თქვათ 9 წელიწადი მაგრამ იქ რატომღაც აღარ დაუმატე მე რომ ესე იგი 9 წელიწადზე ჩვენ გამოთვალეთ რამდენი აი გახსოვთ არა თითო წელზე 100 წირვა დაახლოებით და მინუს პლუსით ასე ვთქვათ და ესე იგი რამდენი გამოვიდა ესე იგი 900 1000-მდე ასე ვთქვათ წირვა ვთქვით მაგრამ დიაკვნობის შემდეგ მოყვა ასე ვთქვათ ამას 5 წელს დადგენა 2002 წლის შემდეგ რაც ეს მოხდა ვთქვათ ჩვენს შემთხვევაში დღემდე, ვიდრე დღემდე ესე იგი 18 წლის განმავლობაში, თუ არ ჩავთვლით სულ რამოდენიმე წირვას, ოდესაც თქვათ დიაკონი ესწრებოდა ჩვენს წირვაზე, ან თქვათ სხვა მოძღვარი იყო ჩემთან შედარებით იერარქიულად უმცროსი, ის იღებდა ბარძიმს, აი ამ მთელი 18 წლის განმავლობაში ფაქტიურად ყოველთვის მე მიწევდა ბარძიმის მიღება მაინც, მიუხედავად იმისა, რომ დიაკონი აღარ ვიყავი და ყოველთვის უმცროსი მღვდელი ვიყავი, რომლებად ეკლესიაში და ტაძარშიც არ ვიყავი. ამდენად დღემდე ეს ასე სრულდება დღეს ცოტა შეიცვალა ასე ვთქვათ ბოლო რამდენიმე თვე არის ამდენადაც ჩვენს სამრევლოში გაჩნდა მეორე მოძღვარი ფრანგი მართლმადიდებელი რომელიც უმცროსი მოდელია ქირეტონით ასე ვთქვათ ჩემზე ღირსეული რა თქმა უნდა ყველანაირად მაგრამ აი ხელდასხმის ასაკით უმცროსია და ამდენად უკვე ის იღებს ბარძიმს თორემ ამას თუ არ ჩავთვლით აი ესე იგი დავუმატოთ იმ 9 წელიწადს კიდევ 18 წელი და მე მომიტევეთ აქ საკუთარი მაგალითი და გეუბნებით, მაგრამ არ აქვს ამას მნიშვნელობა. ნებისმიერ მოძღვარს შეუძლია თავისი საღვთისმსახურო ასაკი გადათვალოს და თელი ესე იგი აი ამ 18 პლუს ესე იგი 9-27 წელი და მანამდე აღავთვლი კიდე 6 წელიწადს, როდესაც მე როგორც ერის კაცი გალობელი სტიქანოსანი და მე დავითნე და იპოდიაკონი ვეზიარებოდი ასე ვთქვათ. ასევე ბარძიმს როგორც წმინდა სისხლახორცი ასე აღუქვამდი და ასევე ზიარებოდი ყოველ შემთხვევაში და მთელი ამ წლების განმავლობაში მე გითხარით წინა ქადაგებაში რომ რაიმე დაავადება მე არასოდეს გადამდებია და ამდენად ჩვენ ვერ შევეჭვდებით რომ უფლის სისხლი და ხორცი შეიძლება იყოს რაიმე ვირუსის და ბაქტერიის გამტარი მაგრამ ახლა თქვათ თუ ამ ზიარების პროცესს და ასე შემდეგ და სხვა ამაზე ჩვენ აღარ გვინდა შევაჩეროთ ახლა ყურადღება მოყვება რაიმე ესეთი საზოგადოებრივი გართულებები
და რაღაცა კიდე სამოქალაქო ესე იგი საკითხების ირთვება, ეს უკვე სხვა საკითხი არის და ამდენად ამაზე არ უსურს რომ შევჩერდე. დიახ. აი ორი სიტყვით კიდევ რა შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ ამასთან დაკავშირებით. რომ თქვენ მოგახსენეთ წინა ქადაგებებში რომ ესე იგი უფლისისა და ხორცს მოძღვარი გამოაშრობს, აი დღევანდელ დღეს ხდება ეს, როცა მზადდება ტარიგი დამატებით ავადმყოფთათვის, ვისაც ეკლესიაში მოსვლა ვერ შეუძლია, არ შეუძლია უძლურთათვის და მოძღვარი ადგილზე აზიარებს მათ და გამოშრობა რატომ ხდება? ანუ აქ არის ესეთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ზოგს ეშლება სხვათა შორის და მათ გონიათ რომ რახან უფალმა მიიღო ესე იგი ისეთი სული, როგორიც ჰქონდა ადამიანს ცოდვით დაცემამდე, სხეულიც რო უფალმა ესე იგი ისეთნაირი მიიღო, არა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უფალ ჩვენ ვხედავთ სახარებაში რომ უფალი იღლება, უფალს ესე იგი ოფლი მოსდის, მას სისხლი გამოვიდა, იგი დააჭრეს, მერე მოკლეს და ეს ყველაფერი დაცემული ადამიანის სხეულის შედეგია. და არა ესე იგი აღმდგარი, ყველით აღმდგარი ადამიანის სხეულისათვის დამახასიათებელი. ამდენად აი ზოგი ფიქრობს რომ აი უფალი რომ ესე იგი არ აღმდგარი იყო, მისი სხეული არ გაიხსნებოდა. მაგრამ ეს ასე არ არის. წმინდა მამათა სწავლებით პირიქით არის რომ ესე იგი წერია წინასწარმეტყველებაში რომ შენმა სხეულმა ხსნა არა იხილოსო, ასეთი მომასწავლებელი სიტყვები არის უფლის სხეულზე და ეს ასე მოხდა, ამიტომაც უფალი აღსდგა ესე იგი ორ დღეში. თუ აი პარასკევ დღეს უფალი რომ აცვეს ჯვარს, კვირას გამთენიას დილის 4 საათზე დაახლოებით უფალი აღსდგა. ანუ ესე იგი ორი არასრული დღე გამოდის, მაგრამ მესამე დღე ითქმის რომ მესამე დღეს აღდგა უფალი, რამდენადაც ათვლა ბიბლიური ძველი საეკლესიო ტრადიციით ხდება ასე რომ ის პირველი დღე ითვლება, ის დღე როცა მოვლენიდანაც აითვლება ჟამი, ანუ პირველ დღეთ ითვლება. ისევე როგორც გარდაცვალებული ადამიანის შემთხვევაში მე-40 დღე გამოითვლება იმ დღიდან როცა ის გარდაიცვალა. ნუ თუ ის დღის განმავლობაში მოხდა, თუ წუხრის შემდეგ მოხდა მისი გარდაცვალება, მაშინ პირველ დღეთ აი ეს მეორე დღე ითვლება, რომელიც მოდის. ამდენად აი უფალი აღსდგა და აი მაგალითად ისე არ მომხდარა როგორც აი ლაზარეს შემთხვევაში, რომ ლაზარე 4 დღის მკვდარი იყო და უფალმა ის აღადგინა, როცა უკვე მისი სხეული აყრონებულიც კი იყო, როგორც ლაზარეს და ამას ხაზს უსვამს. ამდენად უფლის სხეული ნამდვილად ჩვენი სხეული იყო და ამიტომაც არის რომ ესე იგი უფალი ჭამდა, როცა მოშინდებოდა, რომ ის ჩვენთვის ენახებინა რომ ნამდვილად ესე იგი ჩვენი სხეული შეიმოს, არა მოჩვენებითად, აი იყო რაღაცა ესეთი მწვალებლობა ერესი ადრე რომ ქადაგებდა რომ აი ქრისტესო ნამდვილი ჩვენი სხეული, ადამიანური სხეული არ შეუმოსავს. ეს არ არის რა თქმა უნდა სწორი სწავლება, ეს სწავლება ანათემას არის გადაცემული. უფალმა ზუსტად ისეთი სხეული, აი ჩვენი სხეული როგორც არის, აი ესეთი სხეული მიიღო და მოგეხსენებათ ჩვენი სხეულის ნიშანთვისებები რაც არის, უფალს ყველა ეს ნიშანთვისება ჰქონდა. რა თქმა უნდა, კიდევ ხაზს უსვამ გარდა ერთადერთისა, რომ ჩვენი მისწრაფება ბუნებისადმი, რაც ჩვენი დაცემული ბუნებიდან მომდინარეობს და ადამიანიდან არის დაცემული ადამიანიდან ჩვენში შემოსული ყველაში და ეს იწვევს სიკვდილს ადამიანისას, ამიტომ ყველასი აი ამის გარდა უფალს ესე იგი ჰქონდა ნამდვილად ჭეშმარიტად ესე იგი შესხმული ჩვენი ხორცი. დიახ, ამდენად მე ვერ მოვასწარი წინა ქადაგებების დროს ძველი შემოსული შეკითხვები და ამიტომ მოდით აი ჯერ ვუპასუხოთ იმ ძველ შეკითხვებს, რაც შემოვიდა წინა კატეხიზმოს და იმის წინ კიდევ და შემდეგ თუ დრო დაგვრჩება აი ახალ კითხვებსაც დღევანდელ შემოსულსაც შევეცდებით რომ ვუპასუხოთ. დიახ, მამ დაუშვათ ექიმმა დამიჩნა წამალი, რომელიც ყოველ დილით აუცილებლად უნდა მივიღო. წირვაზე ყოველთვის უზმოზე მივდივარ, მაგრამ ასეთ შემთხვევაში შეიძლება თუ არა წამალი რომ დავლიო. დიახ, ანუ ჩვენ ვიცით რომ წირვაზე მივდივართ უზმოზე ძირითადად თუ ვეზიარებით განსაკუთრებით, თუ არ ვეზიარებით და ბოლოს ესე იგი ნაკურთხ პურს ამოსების კვერს ვიღებთ და სასურველი რა თქმა უნდა ადამიანი უზმოზე იყოს, თუ მას მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უწყობს ხელს. თქვენ იცით რომ მარხვის შემთხვევაში ეკლესია აკეთებს გამონაკლისებს, შერბილებებს, ამას იკონომია ქვია ბერძნული სიტყვით, ანუ შერბილება, შესუსტება. თქვათ დაავადებულზე, ოსულზე და ბავშვზე და ასე შემდეგ, ასაკოვანზე და აი ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამონაკლისის წესით ვიხემძღვანელოთ, თუ ახლა ვინმეს შეუძლია, თქვათ მივიდეს ტაძარში, წამალი არ დალიოს, რომელსაც ის ყოველდღიურად იღებს.
და თქვა შორი მანძილი არ აქვს გასავლელი ტაძრამდე და ასე შემდეგ, მაშინ უმჯობესია რომ წამისგანაც შეიკავოს თავი, მაგრამ გამომდგომარე მდგომარეობაში თუ ის მიიღებს წამალს, რა თქმა უნდა, და ნუ შესაძლოა მცირეოდენი ახლა წყალიც მიაყოლოს ამ წამალს არა, რომ აი უბრალოდ არაფერის გემოსათვის არამედ აი აუცილებლად გამომდინარე ეს ახლა ცოდვად თქვა არ ჩაითვლება მე პირადად ახლა ბევრში ასეთი სიმკაცრი დავიცევი ახლა ყველა მოძღვარი თავისებურად უდგება ამ საკითხს მაგრამ ეს ახლა ასეთი რამ არ წერია თქვა ჯუნის კანონში მაინც და მაინც იმიტომ რომ ეს კერძო შემთხვევას გააჩნია და ამდენად მოძღვარი ზოგჯერ არ უნდა იყოს მკაცრი ასეთ ადამიანურ სისუსტეებში მაგრამ მოძღვარი არც გამოკითხავად უნდა რა თქმა უნდა აზიარებდეს ყველას ეს მეორე უკიდურესობა იქნებოდა ანუ აი ესეთი მცირედი წამლის დალევა იქნება თუ რაღაცა არის ხოლმე რაღაც პროცედურა ვთქვათ ზიარებამდე თუნდაც იმიტომ რომ ზიარება ზოგჯერ გვიან ხდება ხოლმე 2 საათზე ზოგჯერ დღის 3 საათზეც და ამდენად ზოგჯერ ვერ იქნეს ადამიანი რაღაც ისეთი აწუხებს და შეიძლება ცუდად გახდეს გული წავიდეს და ეს ეკლესიაში და ამას ჯობია მან რაღაც მცირეოდენი ვთქვათ მიიღოს სანამ ის წმინდა ზიარებას მიახლება შემდეგი კითხვა იესოს ლოცვასთან დაკავშირებით რას გვეტყვითო? იესოს ლოცვა იცით ეწოდება პატარა ლოცვას, რომელსაც სხვაგვარად საბერმონაზვნო ლოცვაც ქვია, სადაც არის ასე ვთქვათ ძირითადად აი თავმოყრილი მთელი შინაარსი, როგორც ადამიანური უძღვრებისა, ისე უფლის, დიდი მოწყალებისა და მისი სიყვარულისა და ასეთი სიტყვები აუქალო იესო ქრისტეზე ღვთის საოცარი წყალებით ცოდვილი. ამას საერთოდ ყველა ქრისტიანის უნდა ამბობდეს თუ ხმამაღლა თუ გულში ნებისმიერ დროს შეიძლება ვთქვათ ეს აი მოგზაურობის დროს მუშაობის დროს ნუ გააჩნია ადამიანი ახლა როგორ რითი მუშაობს და ფიზიკური მუშაობის დროს შეიძლება გულში ახლა გონებრივი მუშაობის დროს ამას ვერ შეძლებ იმდენად და ეს აქ იესოს ლოცვას განსაკუთრებით ბერმონაზვნები ამბობენ აი დღეში აი ეს კვნილი რომ უჭირავთ ხელში ალბათ გახსოვთ შენიშნული გაქვთ ეს ასათვლელად აი ეს კვნილი ანუ გამონასხული ესეთი საგანგებო ისეთი თქვათ პატარა თოკივით, რომელზეც ატრიალებს თქვათ ამას თან ეს გონების კონცენტრაციას ეხმარება, რა თქმა უნდა, ლოცვის დროს და მაგიტომ არის ასე ეს კვნილი ძირითადად და რაც შეიძლება მეტად ასეულობით, ათასობით აი ბერმონაზვნები ამას ამბობენ და ამას ამიტომაც ეწოდება ბერების ლოცვა სხვაგვარად. ყველაზე ესეთი მოკლე ლოცვა, ახლა რომელიც თქვათ ყველგან შეგვიძლია კიდე ხას უსვამდა, ამიტომაც ასე ადვილად დასამახსოვრებელიც არის და ყველგან შეგვიძლია ჩვენ ეს აღვასრულოთ. მაინტერესებს როგორ უნდა მოემზადოს მოსანათლი ადამიანი ნათლობისთვის და შთაფლით ნათლობა სავალდებულოა თუ არა, რამდენი ხანი უნდა გრძელდებოდეს ნათლობა? დიახ და იესოს ლოცვას დაუბრუნდები ორი სიტყვით, ანუ ზოგჯერ არ ხერხდება ხოლმე ადამიანი დაესწროს სრულყოფილად მაგალითად წუხრის ლოცვას, ან ცისკრის ლოცვას. ასეთ შემთხვევაში როგორც გამონაკლისი, მას შეუძლია თქვათ რამოდენიმე ასეული, ეს არის ახლა დაახლოებით გამოჩვილი კიდევაც სამოძღვრო ლიტურგიკულ პრაქტიკაში, თქვათ მცირე წუხზე 400 ჯერ იესოს ლოცვა, თქვათ დიდ წუხზე 700 ჯერ და ცისკარზე კიდევ თქვათ 1100 ჯერ და ასე ადამიანი ამდენჯერ თუ იტყვის ამ ლოცვას, თქვათ ეს ჩანაცვლებს მის დაუსწრებლობას წუხსა თუ ცისკარზე, როგორც გამონაკლისი კიდევ ვამბობ, როცა არ ხერხდება ტაძარში მისვლა, ან ვერ ტარდება ეკლესიაში ამა თუ იმ საპატიო მიზეზის გამო წუხცისკრის ანუ ღამისთევის ლოცვა. ნათლობას რაც შეეხება, შთაფლით ნათლობა არის რა თქმა უნდა უძველესი ტრადიცია. ეს მოდის მოციქულთაგან თუმცა მოციქულთა სწავლებაში არის გამონაკლისები დაშვებული, როდესაც ადამიანი შეიძლება მოინათლოს თავზე გადავლებითაც, როცა არ არის სხვა საშუალება და უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება აი ყურებითაც კი მოინათლოს. ახლა ბევრმა იცის, რომ აი ეს ყურებით მონათლა დააწესა მაგალითად დასავლეთის ეკლესიამ, რომის ეკლესიამ აი ეს მოგვიანო ხანაში და ეს არ არის სწორი, იმიტომ ამის დაწესებაც არ შეიძლება. ყურებით ნათლობა, აი მაგალითად ჩვენ გამოვიყენებდი, როდესაც ავადმყოფოში, რეანიმაციულ განყოფილებაში ნათლობ განსაკუთრებით პატარებს, რომლებიც რაღაც პატარა ინკუბატორში არიან მოთავსებულნი, იქ სხვაგვარად იქ შთაფლით კი არა, თავზე გადავლებითაც ვერ მონათლებ, ამიტომ აი შეგიძლია ერთადერთი ხელი შეხვო აი პატარა ინკუბატორში და იქ ასხურო უსუპით ნაკურთხი წყალი ამ ნათლობის წყალი და ესე იგი მთელი ლოცვები კიდე მთლიანად იგივეა, რაც სრულყოფილი ნათლობის დროს. ანუ სრულყოფილი რას ნიშნავს? მე ფორმას გულისხმობ, რომ თანაბარი ძალა აქვს, რა თქმა უნდა, თუ წესების დაცვით ხდება იმ ყურებით ნათლობასაც. თუ ეს ესე იგი ახლა არ ხდება რაღაცა
უდედებით სიზარმაცით რაღაცა უდლის უცოდინრობით და რაღაც, მაგრამ ახლა თუ ადამიანი დაუშვათ თავზე გადავლებით და ყურებით მოინათლა არა თავისი მიზეზი, თქვათ მან ახლა ეს არც იცოდა, ეს თბილისწმენით მივიდა და თქვათ მოძღვარმა ეხლა ეს მონათლა თავზე გადავლებით. ამის გამო ხელახლა არ ინათლება ადამიანი. არიან სხვათა შორის ისეთი მიმდინარეობები, ერთი მიმდინარეობა ძირითადად, რომლებიც ქადაგებენ უკიდურესად, რომ თუ სამჯერ არ ხარ წყალში ესე იგი ჩაყვინთული, ანუ შთაფლული ძველ ენაზე არა, ეს არ ითვლება ნათლობა, თუ ეს არ არის სწორი მიდგომა, რა თქმა უნდა ეს უკიდურესობაა, იმიტომ რომ ახლა ჩვენ წმინდანების ისტორიაშიც ვიცით შემთხვევები, რომ ზოგი მაგალითად უდაბნოში მოინათლა სილით, ქვიშით არა, ზოგ შემთხვევაში მაგალითად ზოგი შეიძლება ღვინო გამოიყენო, როდესაც წყალი არ არის და სასწრაფოდ არის ადამიანი მოსანათლი კვდება თქვათ და ასე შემდეგ, ან ციხეში სადმე თქვათ, იქ არ წყალი არ ღვინოს მოგცემენ იქ და იქ შეიძლება მარტო სიტყვები წარმოთქვა და ისე მონათლოს შეიძლება მგონი ადამიანი თუ არაფერი სითხე ესეთი არ მოეყვება, კეთილშობილი სითხე რა თქმა უნდა ახლა, რომელიც შეიძლება ნათლობის დროს იქნას გამოყენებული პირობითაც წყლის შემცვლელად. და ამდენად ძირითადი წესის არის შთაფლით და უნდა მოძღვარმა იზრუნოს, რომ და პირველ რიგში ეპისკოპოსების და ეკლესიის სინოდის საქმე არის ეს ამაზე იზრუნოთ აზრებში, რომ იყოს ესე იგი შთაფლითი საშუალება დიდი ემბაზი, უნდა იყოს ძირითადად 3 ზოლის ემბაზი, ჩვენთან თქვათ ასე გვაქვს, დიდი ზრდასრული ადამიანებისათვის და შემდეგ საშუალო უფრო მოზრდილი ადამიანისათვის და ფიზიკურად პატარა ადამიანისათვის და პატარა ჩვილებისათვის და მოზრდილებისათვის. დიახ, მე მგონი ამაზე დიდხანს არ შევჩერდეთ ახლა, იმიტომ რომ შთაფლით ნათლობა ყოველთვის არ ხერხდება, მაგრამ ყოველთვის უნდა ვეცადოთ რომ მოხერხდეს. თუ არ ხერხდება და ეს არ არის ასე ვთქვათ ტრაგედია და მონათლავად არ ითვლება ადამიანი. ამის გამო გადანათლა კიდევ არ შეიძლება, იმიტომ რომ მონათლა არის ერთხელ, არ გვერდ ერთ სანათლისღებას წამში წერია. ამიტომ ხელმეორედ მონათლა ისეთ რა შემთხვევაში ხდება, მაგალითად ჯულის კანონში არის მითითებული, რომ თუ ადამიანს არ ახსოვს თუ ბავშვობაში მონათლული და არავინ არის მოწმე, რომელიც მას დაუდასტურებს ის მართლა მონათლა თუ არა, ასეთ შემთხვევაში მან უნდა იყოს ნათელი და შესაძლოა ეს აღმოჩნდეს, რომ მეორედ ნათლობაო. ანუ რეალობაში ეს მეორე იყოს, მაგრამ არ აუშავსო, ჯობსო ასეთ რისკზე წავიდესო ეკლესია ვიდრე ესე იგი თქვათ და მონათლავია და სულ მონათლავი დარჩეს ადამიანიო. ამდენად ეს გამონაკლისის შემთხვევაში ორჯერ ნათლობაც კი დაიშვება ასე თქვათ და ისე არ შეიძლება გადანათლა თუ ესე იგი გარეგნულად აი შთაფლის საკითხის გარეშე კიდევ სხვა წესები იქნა დაცული. მაგალითად მე პირადად მომიხდა რამოდენიმე ათეული ადამიანის გადანათლა, რატომ? იმიტომ კი არა რომ თქვათ რომელიმე სხვა ეკლესიაში იყო მონათლული და ჩემს ეკლესიაში გადავნათლი, არა. ნუ არიან ასეთი მიმდინარეობებიც ამას აკეთებენ. ამას ის ეკლესია რომელსაც მე მივეკუთვნები არასოდეს აკეთებდა და არც დღეს აკეთებს. არამედ აი მაგალითად იყო ესეთი მიზეზები, რომ ადამიანმა ესეთი მიზეზი დაასახელა, რომ საერთო იყო უკვე ეს ნამდვილად მონათლულად შეიძლება თუ არა ჩათვლილი იყო გარეგნული კუთხითაც კი. ამდენად აი თქვა მაგალითად ახლა ესეთი რაღაცა 5-10 წუთში მონათლული ან მოძღვარი მაპატეთ ახლა არ მინდა რაღაც დაუწყვილმადე, მაგრამ ნუ რაღაც ესეთი შეუსაბამო ვითარებაში იმყოფებოდა და საერთოდ ის მოძღვარი იყო თუ არა, ისიც კიდე საკითხავი იყო, ზოგი თქვათ განკვეთილი იყო, ზოგი შეშერებული ჰქონდა ველსახურება და თვით აი საპატრიარქოს იერარქიაც კი მახსოვს ადრე გამოსცა ბრძანება საქართველოს საპატრიარქოს გულისხმობ, რომ აი ამადამ ეპარქიაშიო, ახლა მახსოვს ეპარქიაც, მაგრამ არ ვასახელებ განგებ, არ არის ეს მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში, რომ ხელახლა მოინათლოსო ამადამ წლიდან ამადამ წლამდე მთელი ეს ესე იგი ბავშვების და ყველა და იმიტომ რომ ის მოძღვარი რომელიც ანუ სულ მოძღვარი რომელიც გასრულებდა ნათლობას სინამდვილეში ის არ იყო უფლებამოსილი რომ მოინათლა ადამიანები და ამდენად ხელახლაც კი შესრულდა იმათი ასე ვთქვათ ნათლობა, მე მახსოვს ესეც კი. დიახ, როგორ უნდა მოემზადოს ადამიანი ესე იგი უნდა იყოს რა თქმა უნდა დასრული ადამიანის მომზადება, ჩვენ ამაზე ნაწილობრივ წინა ქადაგებაში ვისაუბრეთ და აი მომზადება რას ნიშნავს, რომ აი უნდა შეასწავლოს მოძღვარმა მას ქრისტიანობა, წამსი უნდა გააცნობიერებინოს და ასე შემდეგ. მოკლედ ვამბობ ახლა, იმიტომ რომ ჩვენ ნაწილობრივ ამაზე უკვე ვისაუბრეთ. შემდეგ ამ ხალხს უნდა გრძელდებოდესო დაახლოებით საათნახევარი გრძელდება ნათლობა. მცირედი დროით ადამიანის ნათლობა ხდება, როდესაც ის მომაკვდავი არის. ან არის ესეთი რაღაცა საპატიო გარემოება, რომ არ აძლევს მოძღვარს ესე იგი სრულყოფილად ნათლობის აღსრულების საშუალებას. მაგალითად მომაკვდავი გადარჩა და ესე იგი გააგრძელა ცხოვრება, მოძღვარმა გააგრძელოსო და დაასრულოს ნათლობის წესი მთლიანად. აი ეს არის მითითებული საღვთისმსახურო წიგნში.
ნედად მნიშვნელოვანი არის იქ ყველაფერი იქნას წაკითხული. და ახლა ზოგი მოძღვარი ტაძარში რო ასე ვთქვათ 5 წუთში რომ მონა თუნდაც 15 წუთი ვთქვათ ახლა რა ესე იგი ასე ისე ამოკლებს ყველაფერს რომ რაღაც თითქოს რა ვიცი აბა საჩქარება ან შემდეგი უნდა მონათლოს კიდე და რა ვიცი ახლა აღარ გვინდა დავწუნებამდე მიზეზებზე რა იწვევს ხოლმე ამ ძირითად შემთხვევებში და მოძღვარი თავარი არის რა თქმა უნდა თავარ ფორმულას ამბობდეს წარმოთქვამდეს რომ ნათელსიღეს მონაიხისა თუ ადამიანი თუ ხალი ხევალითისა სახელითა მამისათა და ძისათა დასულისა წმინდისათა ამიტომ რომ ყველა წმინდა სამების სახელზე ხდება ნათლობა უფლის მაცხოვრის სიკვდილის მიმართ ასე ვთქვათ და ეს სიტყვებია ფორმულა ნათლობისა მართლმადიდებლური ნათლობა ასე აღესრულება და საერთოდ ქრისტიანული და ეს თუ ითქვა უკვე ადამიანი მონათლულად ითვლება თუ ესე იგი რაღაცა იქ ისეთი გარემოება იყო რომ ვერ გაგრძელდა ეს ნათლობა თუნდაც რომ გარდაიცვალოს ადამიანი დიახ ნათლობა ითვლება და ჩვენ ბავშვს თქვი თუ გახსოვთ რომ ემბარში თუ მოასწრო მოძღვარმა ჩასმა ბავშვისო და ბავშვი გარდაიცვალო ესე იგი მონათლულად გავაიფერნადო შემდეგი კითხვა არის ახალი მიცვალებულის ოჯახში შეუძლია თუ არა საავადმყოფოდ კვერცხის შეღებვა მათ უთხრეს რომ არ შეიძლება აი გავრცელებული არის ხშირად ესეთი ცრურწმენები და ერთმანეთს გადასცემენ ხოლმე სარწმუნოებაში ნაკლებად გათოცნობიერებული ადამიანები რომ აი რაღაცა ეს ასე არ შეიძლება ის ესე არ შეიძლება უფრო გარეგნულ რაღაც ეფექტებზე ამახვილებენ ყურადღებას ალბათ თქვენს ხშირად მოგისმენიათ თუ თქვენს არ გადაგიციათ რაღაც ესეთი არასწორი სწავლება და აი ასეთ რამებს უნდა ვერიდოთ, იმიტომ რომ ეკლესია ასეთ სულიმან საკითხებზე და ასეთ უნიშნელო რამებზე არ დადის. აი ახალი მიცვალებულის პატრონი ესე იგი მე თუ უნდა ღებავდეს კვერცხს, იმიტომ რომ კვერცხის შეღებვა ის დაკავშირებული აღდგომასთან, აღდგომა კიდე არა არის მიცვალებულის გაცოცხლება და პირიქით უნდა იყოს ეს მე ამ კითხვას სატელეფონო პასუხიც გავეცი, მაგრამ ახლა სხვებსაც მინდოდა მოვესმინა, ამიტომ გამოვიტანე ეს კითხვა. დიახ, ანუ ასეთ რამებს არ უნდა მიაქციოთ ხოლმე, ეს გავსი რაღაცა, რომ აი თითქოს ეს ისე არ შეიძლება, ის ესე არ შეიძლება. სინამდვილეში რაც არ შეიძლება, ის ჯულშია ყველაფერი დაწერილი და აი ჯულს უნდა გავეცნოთ ჩვენ კარგად. და მე მივხვდებით, რომ აი როგორი უმნიშვნელოა ესეთი საკითხი მაგალითად, ახლა რა კვერცხი თუ შეღებე, ახლა მაშინ რა ესე იგი რა, ხალი გაგიწყდება და რატომ შეღებეო, აბა როგორ თან რას კვერცხი ქრისტიანი ხარ, შენ ღებავ, შენი თავისთვისაც ღებავ, შენი წმინდის გამოსახატავად და მით უფრო მიცვალებული შენზე ახლოს არის უკვე ასე ვთქვათ, იმპერატორული სამყაროშია და უფრო ხედავს ყველაფერს იქ და ამიტომ მას მისთვის ატომ უნდა იყოს აკრძალული ასეთი კვერცხის შეღებვა. აი სხვათა შორის ასეთ სრულწმენებს აქვს ზოგჯერ დიდი მნიშვნელობა და მე ამიტომ ამახვილებ ამაზე ყურადღებას. აი თუნდაც მომცემთ მოვიყვანთ მცირე მაგალითს მე ბავშვობაში სადღაც გაგონილი მქონდა რომ აი მონათლავი თუ ხარ ეკლესიაში არ უნდა შეხვიდეო და ახლა მე მივხვდი უკვე შემდეგ რომ წამოვიზარდე და ჩავიხედეთ საფრთხო წიგნებში რა იგულისხმება ამაში ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ ნაწილობრივ რომ აი მართალთა ლიტურგიას ყველა არ ესწრება ანუ მონათლავი ვინც არის ის ტოვებს წირვის მესამედ ნაწილს სადაც უკვე აი ზიარებისთვის იწყება მზადება და ბოლოს გვირგვინდება ზიარებით და მეც ესე იგი რაღაცნაირად ბავშვობიდან ეს რო გაგონილი მქონდა ახლა ღვთისმოშიშება ღვთისგან იყო ჩემში ჩადებული ჩემ და დაუმსახურებლად ბავშვობიდანვე ну ასევე ოჯახიდანაც მაგრამ უფრო რა თქმა უნდა ღვთისგან ეს ასე მოცემული როგორც ჩვენ გვაქვს ყველა ზოგჯერ და თანდაყოლილი ნიჭი ზოგი ნიჭი გვაქვს ზოგი არა გვაქვს და ასე ამდენად ყოველთვის აი მინდოდა ტაძარში შესვლა და აი თუნდაც გალობა მომესმინა რაღაც აი ну ახლა მაშინ ეკლესიები ზირთად დახურული იყო და მგლებსაც კიდე ვერ იპოვიდი ადამიანი მაგრამ თითოეულა მაინც სადღაც ხომ იყო და აი სადაც იყო ახლა უფრო დედაქალაქში თბილისში ვთქვათ არა მინდოდა ხოლმე ეკლესიაში შესვლა მაგრამ აი ბავშვობიდან რაღაც ცრუ სწავლება რომ მქონდა რომ თითქოს შესვლა არ შეიძლებოდა ჩემი არა აი ეს ამან დამაბყოლა და თელი წლების განმავლობაში მე ეკლესიაში მივამგებოდი ხოლმე ზოგჯერ ჩემი მეგობრები შევიდროდნენ ხოლმე ეკლესიაში და სანთაც დაამთავრე მე კიდე გარეთ ვრჩებოდი რომ მეთქი აი რაღაცნაირად რჯული არ დავარღვიო და რაღაც ოდვა ჩავიდიო თქო და ამან მე დამაბყოლა იმიტომ რაც უფრო ადრე შევიდოდი ეკლესიაში მით უფრო გავთვითცნობიერდებოდი სარწმუნოებაში ალბათ და უფრო დაჩხარდებოდა ჩემი ნათლობის ასაკიც რომელიც გადაიწია იქამდე რომ თითქმის 20 წელს ვხვდებოდი რომ მონათლავი ვიყავ და ვერ მომნათლე დიახ ამდენად აი ამ სრულწმენებს ვერიდოთ ერთმანეთს ნუ გადავცემთ რაღაცა სრულ სწავლებებს და ნუ დავაკოლებთ ერთმანეთს სარწმუნოებაში მით უფრო თუ დარწმუნებული არა ვართ ამა თუ იმ ესე იგი საკითხში ჯობსს გადავამოწმოთ მაგრამ ზოგჯერ სამწუხაროა რომ ადამიანი მოძღვარს ეკითხება და აი მოძღვარმა ან არ იცის ან ვთქვათ არასწორად იცის და ასე არასწორად ავცელებს და გადაცემს ამა თუ იმ საკითხს ამდენად ჯობს წინა წიგნებს ჩვენ თვითონ დავემოწაფოთ ისეთი დრო არის ახლა და ჯობია რომ ჩვენ დავიცაფოთ საფრთხოს ჯულში კარგად
აი ვინც უთხრა ხოლმე ადამიანს არ შეიძლება შემკვერცხი შეღებო, აბა ეხლა რატომ უთხრა რა იცის იმან თვითონ არ იცის და რატო ასწავლის ასეთ რამეს. დიახ, შემდეგი კითხვა. მეკითხება ერთ-ერთი რომ ცოცხალ წმინდანებზე რას გვეტყვითო? როგორ შეიძლება აღვიქვათ სიცოცხლეშივე მათი წმინდანობა, მით უმეტეს ეს პიროვნებები გარდაცვალების შემდეგ წმინდანად არიან შერაცხულნი და თუ კი დასაშვებია სიცოცხლეში წმინდანობა, რა საფუძველს ემყარება ეს ყოველივე? დიახ, წმინდანი რომ იყო სიცოცხლეშიო, რას უნდა მიაღწიო? დიახ, აი ესეთი კითხვა არის. ცოცხალი წმინდანი, ანუ ჩვენ თუ გახსოვთ წინა ქადაგებაში ვთქვით ასეთი რამ, რომ წმინდა ბასილის ცხოვრებაში მეძახოდნენ დიდს, უწოდებდნენ, იმიტომ რომ მან თავისი სიწმინდით ეს ასე ვთქვათ გარკვეულად მოიხვეჭა ასეთი რამ. რა თქმა უნდა, ის თავის თავს კი არ უწოდებდა დიდს, ის ყველაზე უმცირესად მიიჩნევდა თავის თავს, ისევე როგორც ყველა წმინდანი ასე მიიჩნევდა საკუთარ თავს და სიცოცხლეშივე წმინდანი იცით ეს პირობითია, იმიტომ რომ აი მაგალითად იუდა ისკარიოტელი არა, ვისაც ჩვენ აწლებრივ დასაწყისში ვისაუბრეთ, იყო უფლის მოწაფეთა შორის. ხედავთ? და ის დაეცა და უწმინდურთა რიგებს შეუერთდა. ხოლო აი სხვა მაგალითად მდევნელი საუნე, რომელიც გახდა არათუ იუდას ჩამონაცვლებელი, არამედ გადააჭარბა კიდევ იუდას მოციქულობას და მოციქულთა ერთ-ერთ თავადაც კი იქცა. და ამდენად და ფაქტობრივად მთელი დასავლეთ ევროპა წმინდა პავლე მოციქულმა მოაქრისტიანა რა, სხვა მოციქულებთან ერთად რა თქმა უნდა და ამდენად ესე იგი პირობითია ხა წმინდანობას, მაშინ იუდა წმინდანობის გზაზე იდგა, მაგრამ დაიღუპა და პირიქით. და ამდენად ახლა ადამიანი რატომ არ შეირაცხება მაგალითად სიცოცხლეშივე წმინდანად? იმიტომ რომ მან უკანასკნელ დროს რა ვიცი ჩვენ რა მოიმოქმედოს, რა თქვას, რა გაიფიქროს, როგორ უღალატოს უფალს თუ არ აქნას არა და რა ჩაიდინოს და ამდენად აი გავიხსენოთ ერთ-ერთი წმინდა მამა, რომელიც კვდებოდა და სასწაულმოქმედი მამა იყო. მის მოწაფეებს ეჭვიც არ ეპარებოდათ, რომ ის წმინდანთან დასშეუერთდებოდა და სიკვდილის წინ იგი ტიროდა. და როცა ეკითხებიან გაუცებული მოწაფეები, რომ მამო, თქვენ რა გაგდაგთ სატირალი, რატომ ტირი ხარ? მეუდაბნოე მამა იყო რა. და მამო უთხრა, ჩემო შვილებო, მე კი ვცდილობდიო უფლისათვის სათნოდ მეცხოვრაო. მაგრამ აბა რა ვიცი, უფალმაო, შეისმინა კი ჩემი ესე იგი ვედრება და ჩათვალა კი ჩემი რაღაცა მცდელობა ქვეყნიური მცირედიო, რომ ესე იგი მე მაცხოვნოსო? დარწმუნებული არ იყო და ჩვენ არავინ არ ვართ დარწმუნებული. ნახეთ უფალი ფარავს ამას. ზოგჯერ ესე იგი ნახეთ აშკარა არის, რომ აი მაგალითად ადამიანი ისე ცხოვრობს და ისე მთელი ცხოვრება ისეა, რომ აი აშკარა თითქოს წმინდანი უნდა იყოს. მაგრამ ჩვენ ჯერ ესეთი არ ვიცით იმ ადამიანის დაფარული ცხოვრება და მეორეც არ ვიცით კიდე რას მოიმოქმედებს ის ბოლოს და ამიტომ ადამიანი უკმნად გადის თავისი სულის ბოლო მდგომარეობით. ამდენად რაც უნდა ახლა ადრე ბევრი სიკეთე ქონდეს გაკეთებული, ახლა თუ მან ისეთი რამე გააკეთა, აგერ იუდას აქციელი ვთქვით, ისკარიოტელისა, წყალში ჩაყრის ყველაფერს, იმიტომ რომ იუდა მოციქულებთან ერთად დადიოდა, ქადაგებდა, ქრისტეს ქადაგებდა მას, ვინც იგი ბოლოს გაყიდა და სასწაულებსაც კი ახდენდა. იმიტომ სახარებაში არ წერია, რომ 11 ახდენდა სასწაულს, უფალმა 12-ვე წარაგზავნა, მათ შორის იუდას და იქ სხვა იუდა წმინდა მოციქულია სხვა, როცა იუდას ვამოთ ამ შემთხვევაში ისკარიოტელი მისი გამცემი იგულისხმება რა. და სასწაულმოქმედი იყო ესე იგი ისკარიოტელი, მაგრამ ნახეთ რა გააკეთა ბოლოს და ბოლო დღეებში, იმიტომ რომ მან მეორე დღესვე მერე თავი ჩამოიხრჩვა რა, მოკვდა. ესე იგი დროც კი არ მისცა თავის თავს, რომ სინამდვილეში მოსულიყო. ამდენად ჩვენ ადამიანს რო თქვა წმინდა უწოდოთ ეს პირობითი, აი მაგალითად ჩვენ გავუმარტეთ მაგალითად ტერმინი უწმინდესია რა, უმეტარესი როცა არის საკათოლიკოსო ტახტის ტიტული და ეს მეუფეებს ეკლესიის მეთაურებს ასეთი ტიტულები აქვთ, იმიტომ რომ ეს მათი საყდრის სიმბოლიური გამოხატულება არის და თუმცა პიროვნულადაც თვითონაც უწმინდესნი და წმინდანი უნდა იყვნენ, მაგრამ რეალობაში ასე არ ხდება ყოველთვის, იმიტომ რომ ეკლესიის ისტორიას ვინც თვალს გადაავლებს დაინახავს, რომ ეკლესიაში ყველა პატრიარქი და წინამძღვარი ეკლესიისა როდი არის წმინდანად შერაცხული. ზოგი იყვნენ მართლაც ღირსეული წმინდანი, ზოგი ეწამნენ კიდევაც ანუ სიცოცხლე დასდეს ტანჯვით და ესე იგი საშინელი სიკვდილით, მარტვილობით უფლისათვის, მაგრამ ზოგი პატრიარქი და ეპისკოპოსი და უფროსი ასე ვთქვათ სასულიერო პირი სამწუხაროდ ერესიარქი იყო. ანუ ერესიარქი ეს ასე ბერძნულის ტერმინით რო ვთქვათ, არის პიროვნება, რომელიც ამა თუ იმ წვალებლობას, ანუ ერესს, არასწორ სწავლებას გამოთქვამს და ამკვიდრებს. და ამდენად ასეთიც არამცირედი იცის ეკლესია, აი ესეთი იერარქები ასე ვთქვათ და აი პირველი დიდი მწვალებლობა, როგორც ჩვენ განვიხილეთ პირველივე კატეხიზმებში, ეს იყო
ის არიოსელობა, არიოსი უფრო სიმღერელი იყო ალექსანდრიისა. ახლა რატომ ეს გარკვეულად არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ახლა სასულიერო პირი რომ გამოთქვამს რაღაცა სწავლებას, რაც უფრო მაღალი საფეხურისა არის, მით უფრო გავლენა ექნება მის სწავლებას, რა თქმა უნდა, და მის მიხედვით დაარსდება რაღაცა სრულ სწავლება, თორემ აბა ახლა სადღაც ერის ადამიანი გლეხი რომ რაღაცა თეოლოგიურ სწავლებას წამოაყენებს, იმას ვინ მოусმენს ახლა თავისთავად არავინ ჩართვლის სერიოზულად მის აზრებს და ამდენად ეკლესიის წიაღიდან მოდიოდა ძირითადად და ეს წვალებნობები, ეს არასწორი სწავლებები, რომლებიც ყოველთვის ებრძოდნენ ეკლესიას და აი ეკლესია ყოველთვის იბრძოდა მათ წინააღმდეგ სოფლიო კრებებით, წმინდა მამათა თავშეყრებით და საგანგებო განწესებებით, კანონებით, წესებით და დოგმატებით. ამდენად უნდა ვიცოდეთ, რომ ესე იგი ეკლესიის ისტორიაში ყველა არ არის წმინდანი, თუნდაც მაღალი იერარქიის მქონე და ამდენ პირობითი არის ცოცხალი წმინდანი. ადამიანი რომ გარდაიცვალება, აი მერე ხდება მისი ცხოვრების გაანალიზება და მერე ისტორიაც უფრო პირუთვნელია, იცით? იმიტომ რომ ახლა სიცოცხლეში ჩვენ ვიცით ადამიანთა ბუნება არის ესეთი ფარისევლობით, მიქვნელობით უფრო ესეთ აჩრდილული და ზოგჯერ ისე განადიდებენ თავიანთ წინამძღვარს, ხელმძღვანელს თავის ასე ვთქვათ, ასე უხეშად რომ ვთქვათ, სამსახურის უფროსს რომ ესე იგი აი თაში აიყვანენ და ზოგჯერ მერე პირიქით ხდება სიკვდილის მერე ან როცა გაუჭირდება თავის უფროსს პირიქით მას მიატოვებენ და თქვათ უწმინდროთაც გამოაცხადებენ. ამდენად თანამედროვეობა უნდა გადავიდეს და როცა რამოდენიმე ათეული წელი მაინც უმცირე რომ გადის ზოგჯერ საუკუნეები გადიოდა და მერე რაც ხავდნენ ადამიანს წმინდანად ამ ქვეყნიურ ეკლესიაში, თუმცა ამ ქვეყნიურ ეკლესიის შერაცხვა არ განაპირობებს იმ ქვეყნად ის წმინდანი გახდება თუ არა. პირიქით არის როგორც ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, წმინდანად შერაცხვის წესთან დაკავშირებით ზეცაში ვინც არის პიროვნება, იმისი კონსტანტირება ხდება დედამიწაზე. უნდა მოხდეს ყოველ შემთხვევაში წმინდა ეკლესიის წიაღში ეს ასე ხდება. ახლა თუ თვითონ ეკლესია უწმინდურებით არის სავსე და სინოდის მაგივრად სინედრიონი გვაქვს, მაშინ ახლა ისინი თავისნაირად შერაცხავენ ახლა ძირითადად წმინდანება, თუმცა ისინიც კი შესაძლოა რომ აშკარად წმინდანებსაც აცხადებდნენ წმინდანებად, ეს სხვა საკითხია რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ამბობთ აქ რომ აი ვინც არ იმსახურებს წმინდანებას და იგი რომ ესე იგი წმინდანობისათვის არის ასე გამოცხადებული, წოდებული, რომ აი წმინდანია და აქ გადამეტებებს უნდა ვერიდოთ. იმიტომ ცოცხალი წმინდანების შეფასება შუა საუკუნეებშიც კი უჭირდათ. ახლა დღეს ჩვენი კაცობრიობა ისე დაცემულია, რომ აი ადამიანმა კარგად უნდა იცოდეს არწმუნოება, რომ წმინდანი შეაფასო. ახლა მაგალითად კომპოზიტორი რომ შეაფასო, არა ის გენიალურია თუ არ არის. შენ მუსიკა უნდა გესმოდეს. ისევე ნებისმიერ თქვა დიდი მხატვარია, რა რომ შეაფასო. ხატვის ნიჭი უნდა ქონდეს. თორემ შენ შეიძლება ხა ჩამოთვალო ვინ არიან მაგალითად დიდი კომპოზიტორები, მაგრამ შენ თვითონ ვერ გძნობდი მათი ნაწარმოებების სიდიადეს, ვერ ცულებოდი იმ სიღრმეს, რაშიც ისინი თავიანთ მუსიკალურ აზრებს გადმოსცემენ. აი მაგალითად მე საკუთარ თავზე ვიტყვი რომ მე ხატრობის ნიჭი არ აქვს მაგალითად. ნუ შემიძლია ვთქვათ ლამაზი და არალამაზი რაღაცა ისეთი მშვენიერი და მახინჯი გამოსხოვ ერთმანეთისგან, მაგრამ ახლა მე შემიძლია მხოლოდ ვთქვათ ჩამოვთვალო დიდი მხატვრები, ვთქვათ წამიკითხავს მათ შესახებ და ვიცი ვინ არიან თქვა სოფლიოში ცნობილი კლასიკოსი მხატვრები, თქვა აი ძველი დროიდან და შემდეგ თქვა მოდერნისტები და ასე შემდეგ თქვა, ხო? ეს თეორიულად ვიცი, მაგრამ აი მე ვერასოდეს შევაფასებ, მაგალითად ნახაც ისე როგორც ამას მხატვრების ნიჭის მქონე. მხატვარი ამას პროფესიულად გააკეთებს. აი ჩვენ საზოგადოება სამწუხაროდ რაღაცნაირად აი ქართულ საზოგადოებას გულისხმობ ახლანდელს. აი რაღაცნაირად აი ესეთი სახასიათებ რაღაცა ესეთი ტელეგანწყობა ასე ვთქვათ, ტელი ადამიანებად ვიქეცით. აი შეიძლება ასე, იმიტომ აი ვიღაცაზე წამოვა მაგალითად რაღაც აგორდება, რომ აი ეს რაღაცა ესეთია გმირი და ყველა ესე იგი აცხადებს, რომ აი ეს ესეთი და ეს ამ დროს შენ სპეციალისტი უნდა იყოს, შენ თუ არ გესმის მისი საქმიანობის სიღრმე, ვერასოდეს შეაფასებ მის საქმიანობას. დიახ, ამდენად აი ეკლესიაშიც წმინდანად გამოცხადება ძირითადად ეკლესიის წიაღში უნდა ხდებოდეს, მაგრამ მე ხას უსვამ წმინდა ეკლესიის წიაღში. და აი ცოცხალი წმინდანი, ახლა ცოცხალ წმინდანად ბოლო საუკუნეებში და აი ბოლო 100 წლებში შეიძლება ითქვას ასე მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან უკვე ცოტა ასე რბილად რომ ვთქვათ, ისეთი პიროვნებებიც კი იყვნენ შერაცხული და მიჩნეული, რომლებიც ზოგჯერ უბრალო კრიტიკასაც კი ვერ უძლებენ. ამდენად აი ფრთხილები უნდა ვიყოთ აქ და ფეხისმაც არ უნდა ვიყოთ. ახლა მე არ მინდა რომ კონკრეტულად ასე ვთქვათ და დავასახელო გვარების სახელები და ვისაუბრო მათ გარშემო,
ვერიდები ამას ამჯერად რამდენადაც ეს ცოტა ესეთ რთული თემა არის და რთული გასაგება თორე თქვა ახლა ჩვენთვის ეს არ არის იმდენად რთული, მაგრამ აი ხალხი უნდა მოემზადოს ამის აღსაქმელად. სამწუხაროდ საქართველოში აი მართლმადიდებლური ცნობიერება სწორი სწავლება სარწმუნოებისა, ანუ როგორც წმინდა იოანე დამასკოველი იტყოდა და დაწერდა, მართლმადიდებლობის ზედმიწევნითი გადმოცემა არ არის. ამდენად ესე იგი ჩვენ გვიწევს რომ თითქმის აი ხელახლა ვიქადაგოთ მართლმადიდებლობა დიდი დამახინჯებებით, აი თუ ცნობილი განსწავლული მოძღვრებიც კი ზოგიერთ შემთხვევაში დამახინჯებულად გადმოსცემენ მართლმადიდებლობას. ნუ ამას თავისი როგორც სუბიექტური, ასევე ობიექტური მიზეზებიც აქვს, მაგრამ ახლა მის განხილვის დრო ამჯერად არ არის. დიახ. წმინდანი რომ გახდეო, რა უნდა მოიმოქმედო? ანუ წმინდანი რომ გახდე, შენი თავი ყველაზე უწმინდური უნდა გეგონოს. აი მოკლე პასუხი ეს არის. ახლა მსგავსი რაღაცა გამონათქვამები მენაწილებლები საუბრი ამაზე, რომ აი ჩემი სიკვდილის მერე რომ ასე გამდიდდები და ასე შემდეგ და ასეთი რამეები ეს წმინდანებს არ ახასიათებდათ პირდაპირ გეტყვით. დიახ, შემდეგი კითხვა არის როგორ უფრო სჯობს ლიტურგიაზე დიახ ლიტურგიაზე დგომა ტაძარში დედაკაცები და მამაკაცები ერთად უნდა იდგნენ თუ ორ ნაწილად. ანუ ქალები ერთ მხარეს და კაცები მეორე მხარეს და კიდევ საზრებელ რიგში დგომისას თუ აქვს მნიშვნელობა პირველები ვინ მივლენ. ეს პრაქტიკული წესია ეკლესიისა და ამაზე რა თქმა უნდა არის ასეთი მითითება, რომ აი მამაკაცები დგანან მაცხოვრის ხატის მხარეს, ანუ ეკლესიის ესე იგი ეკლესიიდან მარჯვენა მხარე, ჩვენ სადაც გავართ პირით და მარცხენა ყველა წმინდა ღვთისმშობლის მხარეს დედაკაცები დგანან. რა თქმა უნდა, ახლა გამონაკლისი შეიძლება თქვა, ზოგ შეიძლება ბავშვი ყავს ხელში და ან მეუღლეს გვერდით დგომა ჭირდება თავისი მეუღლისა რაღაც მიზეზის გამო და ძირითადად ასე განყოფილია თქვა მამაკაცები და დედაკაცები, რომ აი მამაკაცთა ყურადღება თქვა მათ წინ დგომენ მაგალითად მანდილოსნება არ გაფანტონ ლოცვის დროს ან ქალებისად მაგალითად მამაკაცებმა და უფრო ესეთი პრაქტიკული მოხერხებულობა უკარნახობს, რომ პირობითად გაყოფილიყვნენ მამაკაცები და დედაკაცები. სადაც ხერხდება და თუ ხერხდება, თუ არის გამონაკლისი შემთხვევებიც მაგალითად და ეს არ ითვლება ასე თქვა ახლა მომაკვდინებელ ცოდვად. ასევე კითხვა არის რომ სად იყო ნამდვილად საიდუმლო სფერობაო, ამ დღევანდელი დღის შესახებ საუბრო, ზიარება როცა დაარსდა, რა იყო საიდუმლო სფერობის ძირითადი დანიშნულება, რა იდუმალების გადაცემა მოხდა ამ დროს. ანუ საიდუმლო, ამას იმიტომ კი არ ქვია, რომ ამა რაღაცა იდუმალი მოძღვრება გადასცა უფალმა მოციქულებს. საერთოდ აი არსებობს ესეთი მიმდინარეობა, ესეთი თქვათ ეზოთერული გარკვეული სახელი ქვია ამას, რომ ესეც სწავლება თითქოს რაღაცა საიდუმლო ეკლესიაში ისეთი, რომ აი რაღაცნაირად ეს მხოლოდ რჩეულების ხვედრია და ასე შემდეგ. არა, ესეთი დაფარული საზოგადოებები და რაღაცა ესეთი თითქოს რჩეულთა რაღაცა ელიტა და ესეთი რამ ეკლესიაში, რა თქმა უნდა, არც ყოფილა და არც არის. აქ საიდუმლო პირობითი არის, რას ნიშნავს, ჩვენ ეს ახსენით უკვე, რომ უხილავად, ანუ საიდუმლოდ მადლი გადმოდის ამა თუ იმ მოქმედებაზე, მათ შორის ევქარისტიის დროსაც, ანუ პურისა და ღვინის, უფლის, ხორცსა და სისხლად გარდაარსების დროსაც და ამდენად აი ეს იგულისხმება, თორემ რაღაცა ესეთი რომ აი უფალმა ისეთი სწავლება მისცა მოციქულებს, რომ მაგალითად ჩვენ ეს არ გადმოგცეს მერე მოციქულებმა და დაგვიმალეს, არა, ასეთი რამ არ არის. რა თქმა უნდა, მოციქულებს ახლა უფალი ეუბნება, რომ მე თქვენ იგავებითო არ გეუბნებითო, პირდაპირ გეუბნებითო და სხვებსო იგავებითო ლაპარაკებიო. ეს სხვა არის, იმიტომ რომ მოციქულები ახლა უფრო ახლოს იცნობდნენ უფალს და უფალი უფრო ხშირად მათთან საუბრებოდა და უფლის ენა იცოდნენ, ისე როგორც სულიერმა შვილებმა თავიანთი მოძღვრის ენა უფრო კარგად იციან, თქვა, სულიერ ენას გულისხმობ, რა თქმა უნდა, ლინგვისტურსაც და ამდენად აი ეს იგულისხმება. ასე ჩვენ უნდა მოვერიდოთ ამის თქმა, იმიტომ რომ შევიტანენ ეს კითხვა აქ, რომ ესეთი რაღაცა გამოთქმები რომ არის, აი რაღაცა დაფარული, რაღაცა ეძებთ ყოველთვის რაღაცა სიღრმეებში, რაღაცა იქ ასობგერა და ის ნიშანი და ასო და ანბანი და რაღაცა და გაშიფრულობა და ასეთი რამისგან მე გირჩევთ, რომ შორს დაიჭიროთ თავი, იმიტომ რომ ასეთ მიმდინარეობებს ზოგჯერ არასწორ სწავლებამდე, ერესებამდეც კი მიყავს ხოლმე მორწმუნე ადამიანი. ერიდეთ ამას, იმიტომ რომ ეს ქრისტიანული სული არ არის. ჩვენ მოგცემული გვაქვს წმინდა წერილის ახარება, გვყავს ამ წერილის განმარტებელი მამები და ესე იგი მე გვყავს კიდე მათი მოწაფეები და მთელი ასე ჯაჭვური სახით წმინდანები გვყავს ჩვენ მადლობა ღმერთს, აგერ მე-19 საუკუნეში დიდი წმინდა მამები იყვნენ წმინდა წერილის შესანიშნავად გადმოცემნი. აგერ მე-20 საუკუნეში ახლა მოიყვნენ, მაგრამ მე-20-ში ვყავდნენ ამდენად უფრო დასაწყის პირველ ნახევარში უფრო შეიძლება ითქვას
და მე-20 საუკუნისა და ამდენად ახლა ჩვენ რაღაცა ისეთი რომ აი გამოვედევნოთ რაღაცა ანბანის მიხედვით იციან ხოლმე უფრო ქართული ანბანი რაღაცა გაფეტიშების დონეზე არ შეიძლება ავიყვანოთ ახლა საიდუმლო რაღაცა ქართულ ანბანში ძდებს და რაღაც სხვა ერების ანბანში არ დებს ლათინურში არ ბერძნულში არ დებს თქვა ებრაულში არ დებს ძველ ენებში მკვდარენებში არამეულში და სერიულში და ასე შემდეგ ენებში არ არის ესე იგი საიდუმლოები რა თქმა უნდა ყველა ენას აქვს თავისი რაღაცა საიდუმლო რომელიც ყოველთვის ერის რელიგიური ცნობიერებიდან იღებს სათავეს ამდენად რა თქმა უნდა ეს კარგია რომ შევისწავლოთ მაგრამ რაღაც დონეზე იმიტომ რომ აი იმის იქით კვლევა კიდევ და რაღაცა კიდევ დაუსრულებლად ესე იგი რაღაცა ხეტიალი აი ასეთ შემეცნებაში ეს სარგებელს არ მოგვიტანს თორემ ეს არის ჩვენი დანიშნულება ჩვენ უნდა ვიცოდეთ ის რაც საკმარისი არის ჩვენი სული საცხოვნებლად და გონებით შემეცნება უნდა წარიმართოს წმინდა წიგნების მიხედვით არა რაღაცა ესეთი ამ რომელიღაცა მეცნიერის ან რაღაცა თუნდაც რიგითი ადამიანის რაღაცა ამა თუ იმ მოწყობების მიხედვით დიახ ასევე არის რომ გავმარტოთ თუ შეიძლება სენი ხამ იაფეთის დანიშნულება მათი შთამომავალი ვინ არიან კონკრეტულად ჩვენთვის მეტად მნიშვნელოვანია თქვენი განმარტება რომელიც შვილმა დასცინა ნოეს რომელმა დასცინაოდა მისი სიშიშვილის გამო რატომ სხვა ვერსიები ხშირად ამბობენ ხამი დასცინა მე ასე აღვიქვი რომ მხოლოდ ხამი არ დასცინა თქვენ რას გეტყოდით ანუ ჩვენ ნოეს სიშიშვლეზე და ხამზე ვისაუბრეთ გახსოვთ დასაწყისში როცა გამოთქმა განვიხილეთ შენი მამა უნდა დაფარო ანუ მამისა უნდა დაფარო ასე ვთქვათ და მიგთქვით რომ ხამმა დასცინა დიახ ერთმა შვილმა დასცინა და ახლა ხამის შთამომავლობაც საერთოდ ასე ისტორიოგრაფიულად აღიქმებიან რომ ესენი არიან უფრო ასე ვთქვათ აფრიკული ხალხები და ძირითადად ესე იგი აი შავკანიანი რასის ადამიანები და სემის მოდგმათ ესე იგი ითვლება როგორც ებრაული ასევე არაბული მოდგმა არაბები და ასევე ესე იგი აფეთიანები უფრო ევროპელი ხალხების სინონიმად არის ქცეული. ახლა მეტნაკლები ესე იგი შერევნით და რაღაცა სახეცვლილებით ეს ყოველთვის იყო ისტორიაში და ახლაც არის და ძირითადი ასეთი არის სქემა, ასე ვთქვათ, კაცობრიობისა. ახლა ის რომ არის რაღაცა სწავლება რომ აი მარტო ხამმაკიერა სხვებმაც დასცინეს და ასე შემდეგ ეს იცით უფრო დაკავშირებული არის აი აპოკრიფული ლიტერატურის სახელით შეიძლება ჩვენ ეს გამიხილოთ აი იცით რომ არის ძირითადი კანონი რაც არის წმინდა წერილის სია რომელიც იგდებია ნამდვილად ბიბლიური და ეკლესია ყოველთვის განსხვავებდა ხოლმე აი პირველ მსოფლიო კრებაზე მოხდა ამის კლასიფიკაცია რომ რა არის წმინდა წიგნი და რა არის ასე ვთქვათ არა წმინდა წიგნი ან საეჭვო წიგნი და მას აპოკრიფული ეწოდა ასე ვთქვათ ასე ბერძნული ტერმინით და აპოკრიფული წიგნებს რა თქმა უნდა ვერიდოთ. ახლა ჩვენ შეგვიძლია ჩვენ ვინ ახლა შეიძლება აპოკრიფული წიგნი შეიძლება გაიცნოს თქვა თეოლოგმა, ფილოლოგმა, განათლებულმა ადამიანმა და სულიერი გაგებით ისეთმა, ვისაც სულიერი ფილტრი უკვე ჩამოყალიბებული აქვს და მას შეუძლია რომ ნებისმიერი უწყება არ გადაყლაპოს ასე და არ დაიზიანოს ასე ვთქვათ თავი სულიერად. იმიტომ რომ აი ზოგჯერ ადამიანი გადაეშვება ხოლმე მეორე რაღაცა ასე რომ მე საბოლოო ჯამში მას ფსიქიკაც კი უზიანდება, შემჩნეული მაქვს სხვათა შორის თვით ჩემი მცირედი ცხოვრებისეული გამოცდილებითაც კი. შემდეგი კითხვა. როდესაც ბაბილონის გოდონის დროს აირია რწმენა უღმრთოები გახდნენ, ღმერთმა ვერ იპოვა ღვთის მოყვარი ადამიანები. მაშინ მხოლოდ აბრაამს მოუწოდა დატოვეს სამშობლოდ გადადი ქანაანში. ძალიან მაინტერესებს აბრაამი ვის წინაპარია საერთოდ. აი ჩვენ ნაწილობრივ გავიცით ამას პასუხი აბრაამი იყო ესე იგი ისააკის და ისააკი კიდე იაკობის მშობელი და იაკობიდან მოდის 12 ტომი ებრაელთა მოდგმისა და აი აბრაამის შთამომავლებად ასევე ესე იგი ითვლებიან არაბი ხალხები. აი ეს მუსლიმებს მუსულმანებს როგორ უწოდებთ დიახ ამდენად ეს არის ძირითადი სქემა. ახლა მეტნაკლები რაოდენობით ამის განსაზღვრა უკვე ეს ისტორიოგრაფიის საკითხი არის და თეოლოგიურად ეს ნაკლებს საინტერესოც გამოდის, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ჩვენი სულის ცხონებაში ვერაფერს შეცვლის, თქვათ ახლა რომ დავადგინოთ რომლისგან წამოვიდა, მე იქ რა მოხდა და ასე შემდეგ, ეს უფრო ისტორიის კვლევის საგანი არის და განსხვავებული აზრები არსებობს ამასთან დაკავშირებითაც. ჩვენ უფრო მორწმუნეები მივსდევთ ბიბლიურ ისტორიოგრაფიას.
დიახ, არის ასეთი კითხვა კიდევ და არ სურს გავექცი ამ კითხვას და ამიტომ შევიტანე, ვინმე მარიფიქროს, რომ აი თავი არ დაო მოძღვარმა ამაზე საპასუხოდო. რა შეგიძლიათ გითხრათ მასონების შესახებ? თქვენი აზრი ძალიან საინტერესოა. ანუ ჩემი აზრი რატოა ძალიან საინტერესო თქვა მაინც და მაინც. მაგრამ დიახ, ჩვენ ვიცით, რომ აი ადრე ეს ორგანიზაცია, მასონთა ორგანიზაცია თავს ფარავდა. თქვათ და აი საიდუმლო ორგანიზაცია იყო და აი ბოლო 10 წლეულები არ შეიძლება ითქვას აღარ მალავდნენ თავიანთ არსებობას, უკვე ლიტერატურასაც საჯაროდ გამოსცემენ და ჩვენ შესწავლილი გვაქვს რა თქმა უნდა უკვე დიდი ხნის წინათაც ამ ორგანიზაციის ისტორია, რაც მაშინ შესაძლებელი იყო იმ დონეზე, დღეს კიდე ახლა უამრავი ზღვა ინფორმაცია არის ამის შესახებ, რომ აი მე მოკლედ გეტყოდით ასე, არის ესეთი ძირითადი სულიერ მისტიკური მიმდინარეობა, რომელსაც ეწოდება სიონიზმი, ნუ სახელიდან გამომდინარე ჩვენ ვიცით ამ მოძრაობას სათავეში უდგანან სიონისტები, ასე ვთქვათ, ძირითადად ებრაული წარმოშობის მდიდარი ადამიანები, რომლებსაც თავიანთ მიზნად საბოლოოდ აქვთ აი თავიანთი მესიის, მასიახის გამეფება. სხვათა შორის აი დღევანდელ დღემდე ელოდებოდნენ გარკვეული ესეთი მაღალი რანგის რაბინები და მინისტრები ისრაელიდან, რომ მასიახი გამოჩნდებოდა. ნუ ჯერჯერობით გაუცურდათ მათ თავიანთი მოლოდინი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მასიახი არ გამოჩნდება. ის გამოჩნდება, რა თქმა უნდა, და ის ჩვენ ვიცით, როდესაც გამოჩნდება, ის გამოჩნდება 7 წლით ადრე, სოფლის ამ ქვეყნიურ დასასრულამდე და აი მასიახის მოსვლას ამზადებენ აი ეს წრეები, ეს საიდან ჩანს ახლა, იმიტომ რომ ჩვენ ამაზე ნაწილობრივ ვისაუბრეთ კიდევაც, რომ უფალი არ მიიღეს, ამიტომ ისინი ელოდებიან უფალს. და ამდენად მათი უფალი იქნება მასიახი, ანუ ეკლესია და ქრისტიანები ჩვენ მას უწოდებთ ანტიქრისტეს, ანუ ქრისტე მტყუარს, ცრუ ქრისტეს, რომელიც თავის თავს გამოაცხადებს ღმერთად. არა მარტო ებრაელების ღმერთად, არამედ მთელი კაცობრიობის ღმერთად და ამიტომ ამდენად ღმერთი ერთია თემი სოფლიოსათვის, არა? ამდენად აი ეს სიონისტური ორგანიზაცია შეგვიძლია ჩვენ ჩავთვალოთ როგორც საკანონმდებლო ორგანიზმი, ესეთი ორგანიზაცია ორგანოდ და აი მასონური ორგანიზაცია ეს არის როგორც აღმასრულებელი ორგანო. შეიძლება ასე ითქვას, როგორც აი პოლიტიკური მოწყობის შემთხვევაში გვაქვს ქვეყანაში პარლამენტი და მთავრობა ვთქვათ. აი დაახლოებით ასეთი არის. ანუ სიონისტებში ალბათ ვერ გახდება ვინმე არაებრაული წარმოშობისა წევრი და მასონებში კიდევ შეუძლია რომ ნებისმიერი ეროვნებისა შევიდეს. აი დაახლოებით ის სქემა ასეთი არის. მათი მიზანი გითხარით, რაც არის ღმერთმა ყველას უშველოს. მე არ გამიკითხავ მათ, არასოდეს გამიკითხავს ისინი, მე მომიხსენია სხვათა შორის ყოფილი მასონების აღსარებებიც კი ამდენად და ამდენად როგორც მოძღვარი მათ მიმართ კიდევ უფრო ვიჩენ სიყვარულსა და ყურადღებას მეტად და თუ მასონური ოჯახებიდან გამოსული ადამიანების აღსარებები მოგვისმენია და ასე შემდეგ და ჩვენ მოძღვრება კიდევ უფრო მეტი ვიცით თქვა ამ ორგანიზაციის შესახებ, ვიდრე ეს კიდე შეიძლება ცნობილი იყოს. ამდენად ჩემზე მეტი კიდე ჩემზე გამოსვლება მოძღვრებმა იცი ბუნებრივია და ამდენად ესე იგი ამ ორგანიზაციის საბოლოო მიზანი თითქოს და კეთილშობილურია, იმიტომ რომ მესიას მასიახს ელოდებიან, მაგრამ ქრისტიანთა სწავლებით ეს არ არის ასე და ჩვენ ვალდებულნი ვართ ქრისტიანები და განსაკუთრებით მოძღვრები მოუწოდოთ ასეთ ადამიანებს სიყვარულით, რომ მათ შეიმეცნონ ჭეშმარიტი მესია, რომელიც უკვე მოვიდა 21 საუკუნეა უკვე იგი მოვიდა და ახალი მასიახი სხვა არავინ იქნება გარდა ესე იგი ცრუ მასიახისა და ისინი თავიანთ თავს დაიღუპავენ. თითქოს და ისინი ისრაელის შველას ელოდებიან მასიახით, მაგრამ ისრაელი დაიღუპება პირველ რიგში. ისევე როგორც ახლა ესეთი შედარება რომ მოვიტანოთ, ბევრი გერმანელი ჰიტლერში ხედავდა გერმანიის ხსნას და მაშინ გერმანია დაჩაგრული იყო, იქ მიწები წაართვეს რაღაც ვერსალის შეგრულებით, თქვა პირველი მსოფლიო ომის შემდეგ და ამდენად აი ჰიტლერი თითქოს გერმანიისთვის იღუწოდა და მაგრამ ყველაზე დიდი ზიანი ჰიტლერმა მოუტანა გერმანიას, არა ფაქტობრივად დაანგრია, ესე იგი ხელა ქვეყანა ასეთ ეკონომიკური სიძლიერის ქვეყანა და ძლებს ესე იგი გაიმართნენ წელში. ამდენად აი ესეთი ცრუ მესიების ყოველთვის მოიტანენ ხოლმე ზიანს თავიანთი ქვეყნებისთვისაც კი. თუ ადამიანმა რომ სიკეთე მოუტანოს თავის ქვეყანას, აი ის პირველ რიგში ღვთის სულით უნდა იყოს აღჭურვილი სიკეთეში შევას გულისხმობ ნამდვილ სიკეთეს, თორემ ახლა შეიძლება რაღაც ააშენოს ხიდები გაიყვანოს, ესე ჰიტლერმაც ინფრასტრუქტურა მოაწესრიგა გერმანიაში, მაგრამ საბოლოო ჯამში ის დამღუპველი აღმოჩნდა თავისი იდეოლოგიით, თავისი ქმედებებით და
რამხელა ცოდვა ესე იგი ჩაადენინა თავის თანამემამულეებს გერმანულებს არა პირველ რიგში. დიახ. ამდენად სხვათა შორის თქვენი ნებართვით ოდნავ შევწყვეტ ამ კითხვებს შემდეგ გავაგრძელებ და ახლა უცებ გამახსენდა რომ არ დამავიწყდეს აი დღევანდელ დღეს ეხმიანება რომ აი ზიარებაზე თქვათ ადამიანები წავიდეთ არ წავიდეთ სამოქალაქო კანონი რაღაცნაირად ზღუდავს სამ დღეებში არა ეკლესიაში მისვლას და აი გავიხსენოთ ჩვენი ისტორიიდან ეს ყადაღებული ასეთი შემთხვევა არის რომ დაიწყება დავით აღმაშენებელზე გავრცელებული არის რომ ესე იგი ისო აი მეჩეთში შედიოდაო და ესე იგი მუსულმანთა უბნებში თქვა თბილისში და ასევე სხვა რეგიონებშიც ღორის დაკლის ესე იგი ამგზავრით გამოდიოდა. ანუ ნახეთ რა ხდება. ამას სხვათა შორის კომუნისტური ისტორიოგრაფია არასწორად გადმოცემდა. ნახეთ დავით აღმაშენებელი უნდა გამოიყვანოთ რაღაცა თითქოს ესეთი დღევანდელი ტერმინით რო ვთქვათ ეკუმენისტი რომელიც აი მუსულმანთან ლოცულობდა მეჩეთში შედიოდა და თქმა უნდა ეს ასე არ იყო დავით აღმაშენებელი იყო უდიდესი ქრისტიანი შეიძლება ითქვას ყველა დროის ერთ-ერთი დიდი ქრისტიანი არათუ მეფე, არამედ როგორც აი თეოლოგიც კი ჩვენ შეგვიძლია ასე გამიხილოთ, იმიტომ რომ მისი ცხოვრებიდან ცნობილია რომ მას საქმე წმინდათა მუსიკულთა რომელიც ერთ-ერთი რთული წიგნი ახალ აღთქმაში 26 ჯერ ხონდა წაკითხული. ანუ 26 ჯერ აი სასულიერო პირებსაც კი არა, მე მაგალითად 26 ჯერ არ მაქვს წაკითხული. ახლა ასე ვთქვათ, არც ახალი აღთქმა მთლიანად და არც ახლა 26 ჯერ შეიძლება მაქვს ახლა, იმიტომ რომ ღვთისმსახური ყოველ დღე კითხულობს ვთქვათ პატარ-პატარა მონაკვეთებს და ყოველ წირვაზე იკითხება ნაწყვეტის სახარებიდან სამოციქულოდან ის თქვენ ზოგჯერ ძველი აღთქმიდანაც მწუხცისკაცზე და ამდენად მთლიანობაში შეიძლება რამოდენიმე ათეული გამოვიდეს ახლა სასულიერო პირს ისე, მაგრამ ასე პირდაპირ რომ მიყვე და წაიკითხო თავიდან ბოლომდე, აი დავით აღმაშენებელს მეფეს ერისკაცს 22 ჯერ ხონდა მარტო ახალი აღთქმიდან მეხუთე წიგნი წაკითხული, ეს რამხელა მის თეოლოგიურ სწრაფვასა და განათლებაზე მეტყველებს, რაც აისახა მის ცხოვრებაში, მის მოღვაწეობაში. ანუ ის დიახაც შედიოდა მეჩეთებში, მაგრამ იქვე წერია რომ ის ეკამათებოდა მოლებს. ანუ იმდენად მომზადებული იყო თეოლოგიურად, რომ მუსულმანებს იქით უმტკიცებდა, რომ აი თქვენ უნდა გახდეთ ქრისტიანები, არათუ ჩვენ ქრისტიანებს გვებრძვით ესე იგი მუსულმანები და ჩვენ არა, არამედ აი ამდენად ეს თვითონ დიდი თეოლოგიც იყო შეიძლება ასე ითქვას და ამდენად ნახეთ ასეთი დიდი თეოლოგი და ასეთი ღრმადმორწმუნე ადამიანი ფანატიკურად კი არ აიძულებდა ყველას რომ აი ყველანი ქრისტიანები გახდეთ, არამედ ის ედავებოდა მუსულმანებს კი არ კლავდა თავის თანამოქალაქეებს. აი ხედავთ უფრო პირიქითაც აკეთებდა რომ ღორის დაკლის ესე იგი უფლებას არაძლევდა ქრისტიანებს მათ უბნებში, ისინი არ გაეღიზიანებინა. ახლა ჩვენ ვიცით რომ აი ეს ისლამის რწმენის მიხედვით ისე როგორც ეს იუდეველთა რწმენაშიც არის ცხოველი რომელიც არ იცოცხლება და ჩლიქი აქვს გაყვებილი, ესე იგი უწმინდურად ითვლება, ქრისტიანებისთვის ასე აღარ არის რა თქმა უნდა და ისინი აჭამენ ესე იგი ღორის ხორცს არა და ნახეთ რომ არ გამოეწვია ამას, ანუ ღორს რომ არ გამოეწვია ესე იგი დაპირისპირება მოქალაქეებს შორის შოვლი და ასე შემდეგ, აი როგორც მეფე ის კრძალავს ესე იგი აი ასეთი არა მუსულმანური წესის და არა იუდეური წესის შესრულებას. მაგრამ ეს იყო სამოქალაქო მოსაზრებიდან გამომდინარე, კიდევ ამბობ, სარწმუნოებრივად ის რა თქმა უნდა ღორსაც ჭამდა და თვითონაც თავისთავად ყველანაირ ქრისტიანულ წესს აღასრულებდა წმინდა დავით აღმაშენებელი. და აი ამ კუთხით თუ შევხედავთ, არა სამოქალაქო მოწყობის საკითხში ხელისუფლება ზოგჯერ რაღაცა დათმობას აკეთებს მოქალაქეების მიმართ. აი ასეთ ჭრილში თუ გავიგებთ ჩვენ თქვათ, აი რაღაც გარკვეულ აღზარდას, რაღაცა მონაკვეთში არა, მაშინ უფრო გაგვიადვილდება ჩვენ აი მოვლენების შეფასება და მე მოქმედებაც კიდე შეიძლება უფრო უმკვნევლოდ წარიმართოს, ვიდრე ახლა რაღაცნაირად ასე დაპირისპირებითა და ხელოვნურად გამოწვეული რაღაცა ცრუ-დევნილობით ასე შეიძლება ითქვას. დიახ, შენ კანონი ესე კითხვა გავაგრძელოთ. ემიგრაციული ეკლესიის თანამედროვე წმინდანებზეც გითხრათ თუ შეიძლება. აი დღესაც ჩვენ ჩამოვილოცეთ წირვის ბოლოს. ესე ყოველთვის ვახსენებთ ჩვენ ამ ეკლესიის წმინდანებს, თანამედროვე წმინდანები, წმინდა პირველად ვინ შეირაცხა ამ ეკლესიის ისტორიაში წმინდანად. ეს იყო ესე იგი 90-იანი წლების 94 წელს კერძოდ 66 წელს 1966 წელს გარდაიცვალა მთავარი ეპისკოპოსი, რომელიც თავიდან იყო ჩინეთში, შემდეგ დასავლეთ ევროპაში და შემდეგ სან-ფრანცისკოსა და დასავლეთ ამერიკის მთავარი ეპისკოპოსი იოანე, მას ამიტომ შანხაიელი ეწოდება და დასავლეთ სან-ფრანცისკოელი წოდებით, რომელიც გათხრილი იქნა, ასე ვთქვათ, 28 წლის შემდეგ მისი გარდაცვალებიდან 94 წელს მისი კანონიზება მოხდა. სხვათა შორის მისი სხეული უხსნელი აღმოჩნდა. ჩვენ მისი ფოტოები გვიდევს ჩვენს Facebook გვერდზე და საერთოდ სოციალურ ქსელში არის გავრცელებული ასევე. მეორე წმინდანი შეირაცხა შედარებით მოგვიანებით, მისი თანამედროვე და მისი სულიერი ძმა და მეგობარი სხვათა შორის
აი წმინდა იოანესი ეს იყო ფილარეტი ასეთი, რომელიც თავიდან იყო ავსტრალიაში 11 წლის განმავლობაში ის იყო არქიმანდრიტი, შემდეგ იგი იქნა მანამდე 11 წელი არქიმანდრიტი იყო ესე იგი ჩინეთში, შემდეგ ესე იგი ავსტრალიის ეპისკოპოსად იქნა დადგენილი და შემდეგ იგი ესე იგი ნიუ-იორკის და დასავლეთ ამერიკის მიტროპოლიტი იყო ემიგრაციული ეკლესიის პირველი იერარქი, ხელმძღვანელი ასე ვთქვათ. და მისი სხეული სხვადასხვა უხრწნელი აღმოჩნდა ათეულობით წლების შემდეგ, რომ გათხარისდა ისიც წმინდანად იქნა გამოცხადებული. სხვადასხვა არის გავრცელებული თითქოს აი სერაფიმე როუზი წმინდანი არის, მაგრამ ის არ არის შერაცხული წმინდანად. ის ამერიკელი ასე ვთქვათ დიდი საეკლესიო მწერალი შევიტყოდი, რომელიც იყო წმინდა ცხოვრების ადამიანი, მან უდაბნოში, პლატინის უდაბნოში, ესე იგი კალიფორნიაში დააარსა მონასტერი და იქ გარდაიცვალა და ის არ არის ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ არის წმინდანად შერაცხული. და ასევე თქვა თავარეპისკოპოსი ამბერგი იყო ესეთი სახელოვანი ჯორდანვილის სასულიერო სასწავლებლის სემინარიის მომავალში აკადემიად გადაკეთდა, ესე იგი რექტორი და სირაკუზის მთავარეპისკოპოსი იყო, ესე იგი ამერიკაში. ეს ასე ვთქვათ სემინარია ნიუ-იორკის შტატში მდებარეობს და ეს პიროვნებაც ასე ვთქვათ აი წმინდანების მიბაძვით ცხოვრობდა და მისი ნაწერები ფართოდ არის ცნობილი. ისიც არ არის შერაცხული წმინდანად. სხვათაშორის ემიგრაციული ეკლესია, ვისაც განეკუთვნება შეკითხვა, ყოველთვის სიფრთხილით და ასეთი დიდი მოწიწებით ეთხრობოდა ამ საკითხს, ასე რომ აპატიეთ გამოთქმა და ვინც ხელში მოყვა, ასე ყველაფერი არ გამოაცხადა წმინდანად. თუმცა ჩემი აზრით თავარეპისკოპოსი ამბერგიც ჩემთვის წმინდა ადამიანია და ის იმსახურებს წმინდანად გამოცხადებას და სერაფიმ როუზიც ასევე იყვნენ კიდე სხვა იერარქები, ახლა მათ აღარ ჩამოვთვლით, უფრო შედარებით ცნობილები ესენი არიან. ასევე მაგალითად ჩვენ ნაწილობრივ ვისაუბრეთ, როდესაც ხატთან დაკავშირებით თქვით, რომ აი ესპანური წარმოშობის კანადელი, რომელსაც ებარა ესე იგი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ქართული ხატის ასლი და ის წამებით მოკლეს სწორედ ხატის გამო და ხატის მცველობის გამო საბერძნეთში 1918 წელს. და ნამდვილად ეს პიროვნებაც შეიძლება მივიჩნიოთ მოწამედ, იმიტომ რომ ის საშინელი სატანისტური წამებით გავიდა ამ ქვეყნიდან და სწორედაც სარწმუნოების გამო, სხვა რაიმის გამო ის არ უნებულა. ისიც არ არის წმინდანად შერაცხული, რომელიც ასევე საიდუმლოდ ბერად იყო აღკვეცილი და ჩვენ ვთქვით, რომ მას ძმა იოსების სახელითაც იცნობენ, ხოსე მონიოსი, ანუ ხოსე ეს ესპანურად იოსები იგივე. დიახ, ამიტომ შემდეგი კითხვა არის, რომ დაიფინანსირდეს ვინმე მღვდელი გამორიცხული ხომ არაა და ის იმას ხომ არ ნიშნავს, რომ ნაკლები წმენა აქვს, აქედან გამომდინარე დაზღვეული არავინა ნუ გამოსცის შენს უფალსო და მამაზეციას შეუძლია დაუშვას ყველაფერი. შესაძლოა შავ ჭირს ან მალარიას მოეკლა ბევრი სპეტაკისულის მღვდელი. დიახ, რა შემიძლია უპასუხო ამას? სწორად შენიშნავს, რა თქმა უნდა, კითხვის ავტორი და გამახსენდა თქვათ ასეთი რამ, რომ ერთ-ერთი წმინდანის ცხოვრებიდან შორის სასწაულმოქმედი მამა იყო თვითონ და ამბობდა რამოდენიმეჯერ უთხრა თავის შვილებს, რომ მე ესე იგი აი ესეთი ნახევრად დანგრეული ტაძარი იყო ახლოს და ამ ტაძრის ნანგრევი ჩამიტანს მე და გამეცემა და მოკვდები. ამას ამბობდა რატომ ხაც თქო რაღაც უცხება ქონდა, ახლა წვრილმანები არც არის გახწერილი და არც მე მახსოვს უკვე დაწვრილებით, მაგრამ ზოგადად ასე რომ მართლაც ის ნანგრევები დაეცა და ისე გარდაიცვალა. ასე რომ არის შემთხვევები, როდესაც ინფექციური დაავადება შეყრია, ვთქვათ, ასევე სხვა მძიმე დაავადება შეყრია სასულიერო პირს და ცნობილ სასულიერო პირებსაც და ეკლესიის ხელმძღვანელობიდანაც კი და ამდენად რა თქმა უნდა შეიძლება ახლა ეს შეიძლება როგორ ეს არ ნიშნავს ახლა ზიარებიდან გადავიდა ეს ჭირი და რაღაცა ესეთი რამ, მაგრამ წმინდანები ჩვენ ვიცით ზოგჯერ ავად იყვნენ და ზოგი წმინდანი პირიქით ევედრებოდა უფალს. როდესაც გავიდოდა რა დიდი ხანი რომ ისინი ავად არ ხდებოდნენ და უფალო დამივიწყე, იმიტომ რომ ისინი ავადმყოფობას აღიქვამდნენ როგორც სამქვეყნიურ გასაწმენდელ საშუალებას და მოგესალმება ავადმყოფობა ადამიანის სულ საკითხის შობილებს. რა თქმა უნდა, თუ სწორად მიუდგება მას ადამიანი, თუ შეიძლება უფრო გამორთოს კიდევაც. ანუ აი როცა შენ ვიცი რომ შენთვის ესე იგი ეს დაავადება შეიძლება სასიკვდილო აღმოჩნდეს, შენ უფრო მეც ფიქრობ რა თქმა უნდა შენს გამომდის ცხოვრებაზე, ცოდვებს უფრო ინანიებ, შენ ემზადებ უფრო მომავალი ცხოვრებისათვის. ამდენად აი ძველი მისალმება რომ მონასტრული მისალმება გავიხსენოთ, რომ გამარჯვების მაგალითად ბერები ერთმანეთს ეუბნებოდნენ გახსოვდეს სიკვდილი
მომენტო მეორე ხო როგორც არის ეს ლათინურად და პასუხი იყო ესე იგი გამარჯვების მაგივრად მახსოვს მოკვდებიო ესმით აი გახსოვდეს მოკვდები მახსოვს მოკვდები და ამით რა იყო რომ ერთმანეთს უძლიერებდნენ ხსოვნას სიკვდილის და აღსასრულის შესახებ ჩვენს ცხოვრებაში ყველაზე დიდი რაც უნდა მოხდეს ეს არის ჩვენი გარდაცვალება ამიტომ ზოგიერთი ბერი მონასტერში მაგალითად კუბოშიც კი იზინებდა ახლა ეს იყვნენ ესეთი განსაკუთრებული მოღვაწეები, თუმცა ბერისთვის ეს რაღაც განსაკუთრებულებას მაინც და მაინც არ წარმოადგენს. შემიძლია გითხრათ, აი ბერების ესეთი ქუდის ოფისის მაგვარი თქვა, რომელიც არის კუნკუნბარტული ქვია მას არა, იშავი გადაფენილი რომ არის უკან და ესეთი მგვალი აღმართული ესეთი ქუდი, ეს სწორედაც კუბოს განასახიერებს სიმბოლურად. და ბერი თავისი აღთქმით უკვე კვდება ქრისტესათვის და ის თავის ცხოვრებას უკვე კუბოში განიხილავს შეიძლება ითქვას ყოველდღიურად და ყოველწამიერად ის სიკვდილისთვის ემზადება. უნდა ემზადებოდეს ყოველ შემთხვევაში და ამით მაგალითს აძლევდეს საერთოდ. დიახ, როცა ვამბობთ ბერზე, მამაკაცები იგულისხმება და თქვა მონაზონებისთვის იგივე არის, რა თქმა უნდა ეს. მაგრამ აუცილებელია კოვზის ზიარება ასეთ შემთხვევაში, ანუ იგულისხმება ეს ეპიდემიები და ასე შემდეგ, კონტექსტი იგივეა. რამე დასჭავდება რომ სეფისკვერი ჩააწონ ღვინოში და ისი აზიარონ? დიახ, ესე იგი, ნახეთ. თავიდან სხვათა შორის აი კოვზის ზიარების წესი არ იყო ეკლესიაში. აი პირველ საუკუნეებში ჩვენ ახლა ვიცით აი ისტორიიდან რომ სხვაგვარად ეზიარებოდნენ. აი მაგალითად თვითონ მაცხოვარმაც თავისი მოციქულები პირდაპირ ესე აზიარა, აი დღეს ის დღე არის სწორედაც არა? ზიარების დაარსების დღე და ამდენად აი ეს ფორმას არ აქვს ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა. შემდეგ შეიცვალა ეს თქვა კოვზით ზიარებით, მაგრამ ახლა ჩვენ რო ეს კოვზით ზიარება გავაუქმოთ, ესე იგი რას ნიშნავს, რომ ჩვენ ესე იგი რაღაცნაირად აი თითქოს აი წმენაში მოვისუსტეთ და ცერემონიალობაში ჩავარდით და ეს გამოიწვევს ამას, ეს ამ ხრივ რა თქმა უნდა დაუშვებელია. ეს აი მე კიდევ ერთხელ შეგახსენეთ, რომ აი საკუთარ მაგალითს გითხარით, რომ მე ყოველთვის ერთი კოვზით და ერთი ბარძიმით სულ მიმიღია ზიარება და ათასობით ადამიანის ასე ვთქვათ, აი პირის ღრუში გამოტარებული კოვზის შემდეგ მე თვითონ ასეთნაირად მიმიღე და ვიღებ ამას ყოველთვის და ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ხის ფარველობით რა თქმა უნდა პირველ რიგში და ალბათ იმის გამოც რომ მე როგორც ის და ხორცის უყურებდი ყოველთვის ამ ზიარებას ასეთი რამ არ შემხედრია და ახლა მომუერთო უფალი გაუშვით ჩემს უღირსობაზე არც გამიკვირდება პირიქით ვიტყვი რომ აქამდეც უნდა დაეშვა უფალს ჩემზე ეს ამდენად აი ახლა ეს ისეთი საკითხი ამას ალბათ ეს ერთი ეკლესიაც ვერ შეცვლის და ვერ გადაასვაფერებს ახლა ამ საკითხს აქ რატომ უნდა შევცვალოთ ახლა ეს საკითხი უნდა გამიხილოთ და არ უნდა შეიცვალოს. აი თუ ამდენად რწმენით მიუდგებით ჩვენ და ეკლესიაში მართლაც ღირსეული ეზიარებიან ანუ ამდენად მომზადებულები და არაშემთხვევითი ადამიანები, გამლელი ადამიანები და აპატიეთ და ანგარებით და ჩაწყობით და ნაცნობებით ესე იზიარება თუ არ მოხდება, ასეთ შემთხვევაში არავის არაფერი გადაედება. ახლა კი აღწერილია წმინდა წიგნებში მონაწილეობა გამოვაქვეყნე კიდევაც ერთ-ერთი მომენტი და ნაწყვეტი აქედან რომ ზოგჯერ როდესაც მოდელი მიდიოდა მომაკვდავთან და თქვა მძიმე სნეულებით დაავადებულთან არა ჭირისას და რაღაც ასეთი მსგავსი შემთხვევა როცა იყო მაშინ ესე იგი რაღაცნაირად აი სხვანაირად აძლევდნენ თქვა ზიარებას და შემდეგ ის ჭურჭელი და ეს კოვზი თქვა ძმაში უნდა ჩაიდოსო და არის ესეთი აღწერილებაც მაგრამ ამას ახლა ჩვენ შეიძლება ვთქვათ რომ გამონაკლისი უფრო ხასიათი ქონდა ძირითადად ეკლესიაში როცა მოდის ადამიანი ჩვენ მას ჯანმრთელობის ანკეტას არ ვთხოვთ რა თქმა უნდა რომ თუ რაიმე ძიმესენი გაყრო არ გაზიარებ რომ ჩვენ არ გამოგვედოსო არა ჩვენ ვიღებთ სიყვარულით მაგრამ პირველ რიგში უფლის სიყვარულით და ამდენად აი აქ უკვე სარწმუნოებრივი საკითხია ეს და ახლა ეს ასე ზოგადად ასახსენდა ძნელია ეს თვითონ ყველა უნდა გამოსცადოს რამდენადაც ახლა რაც ახლა ბევრი ლაპარაკო თქვა მუსიკაზე არა ვერასოდეს შეაგრძნობია ადამიანს სანამ თვითონ არ მოისმენს და არ ჩაწუდება დიდ მუსიკას
ამდენად აქაც იგივე არის. მე გამოგიტყდებით რაღაც გეტყვით ასეთ რამეს, რომ ბუნებით ახლა მე არა ვარ ისე, რომ ზოგი არის, რომ სხვისი დანალევი ჭიქით დანლევს, თქვა სხვის ჩანაკრებს ვაკეთებ და თვითონ გააგზავნებს და შემდეგ მე ბავშვობიდან მოყოლებული არ ვხავი ასე და ამდენად მე ყველაზე მეტად გამჭირვებოდა, ესე იგი, სხვისი ნაზიარები კოვზი და მე მივეღო თელი ეს კოვზის და ბარძიმიც და ზოგჯერ დამწყებია ხოლმე რომ ვაღიარო, რაღაცნაირად ახსენებას ავით, ბრძოლები, შინაგანი ბრძოლები, როცა თქვა ბოროს და ბარძიმი მეჭირა და ვიზიარებოდი, რომ როცა განსაკუთრებით როცა უცხო ადამიანი, ჩემთვის შედარებით უცხო არასულიერი შვილი მიზიარებია ხოლმე, წესის დაცვით რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემს სამწყსოში რომ არ ყოფილა და რაღაცნაირად ბრძოლა დამმართნია ხოლმე, რომ ახლა როგორ ვეზიარო და სულიერი შვილების პირებში გამოტარებული კოვზით არ მიჩნდება ასეთი, ასე ვთქვათ, ბრძოლა არ გამჩნია ყოველ შემთხვევაში, მათ როგორც ჩემს შვილებს ისე უყურებ და ამდენად შედარებით მიედვიდება მათი ნაზიარებზე, მათ ზიარება. მაგრამ რომ დამწყებია ბრძოლა, მაგალითად ასეთი ჩემი ბრძოლის განსაკარებლად ეს კოვზი, რომელიც მჭერია რა, ჩამიდივი ასე ვთქვათ, ბარძიმში, უფლის სისხლში, ყვინთავს ასე ვთქვათ და ამით მომხსნია ეს ბრძოლა, იმიტომ რომ რაღაცნაირად უფლის სისხლმა გაწმინდა ეს კოვზი და რაღაცნაირად უკვე უფლის სისხლია მასზე და სხვა არაფერი, უკვე რაღაც მიკრობი ჰაერიდან და რაღაც მისი ადამიანის პირიდან წამოსული და ასე შემდეგ. ასეთი რამ მაგალითად მე დამართნი, ალბათ სხვა მოძღვრებსაც დამართნია თუ არა ამ საკითხზე მათთან ახლა ასე ბევრი არ მისაუბრია. დიახ, კითხვა არის ასეთი, რას ნიშნავსო ვიხილი ახალისა და ახალი მიწა? თუ შეიძლება ამისი განმარტება ბოდიშ გიხდით კიდევ ერთხელ თემა ფაქტორად დიახ, ახალისა და ახალი დედამიწა არის აპოკალიფსში, ბიბლიის უკანასკნელ წიგნში აღწერილი. აქ ერთი შეგვიძლია ჩვენ დავზინოთ, რომ როგორი ახალისა და ახალი დედამიწა იქნება. წმინდა პეტრე მოციქულის ეპისტოლეში შევხვდებით ჩვენ ამის შესახებ და ზოგს გონია რომ ეს იქნება რაღაცა ხელახალი ასე ვთქვათ, სულ სხვა დედამიწა, არა. ეს იქნება არსებული მიწა, არსებულიცა, მაგრამ გადადუღებული ასე ვთქვათ. როგორც წერია რომ დედამიწა და საქმენი მისნი რაც მასია დაიწვევიანო და გადადლებიან სტიქიებიო, ესე გადმოსცემს წმინდა პავლე მოციქული ამას და ციური ძალები შეიყევიან, მანამდე აპოკალიფსში არის ეს აღწერილი განსაკუთრებით და ამდენად ესე იგი რაღაც ახალ მიწას კი არ შექმნის უფალი, სადაც ესე იგი დაიმკვიდრებას ასუფეველი, არამედ არსებული დედამიწა, არსებული ცადამიწა და ზღვა და ყველაფერი რაც არის, ეს ხელახლა ესე იგი გადაიდნობა და აქედან ამოღორძინდება ისევე როგორც წარღვნის შემდეგ ახალი ქვეყნიერება აღმოცენდა, ახალი ცადა, ახალი დედამიწა მიტო ქვია მას. არა სხვა რაიმე, არამედ ეს ძველი, კარგად ასე ვთქვათ, აღდგენილი, ისევე როგორც ჩვენი სხეული აღდგება ნამდვილად და ჩვენ რაც ვართ ახლა, ჩვენ რომ მოკვდებით, ეს სხეული აღდგება, არა უფალი ახალ სხეულს კი არ აღვიდგენს, ანუ ახალ ტანსაცმელს კი არ ჩაგვაცნობს სულზე, არამედ ჩვენს ტანსაცმელს კარგად ასე ვთქვათ, გარეცხავს, შეაკვაციცებს, აღადგენს და ესეთნაირად დაგვიბრუნებს საკუთარ სხეულს. ასევე არის დედამიწის შემთხვევაშიც. რომ წარმოვიდგინოთ, რომ ესეთი გაფუჭებული დამტვრეული რაღაც მექანიზმი რომ აღადგინოს ოსტატმა და ესე იგი მექანიკოსმა, ინჟინერმა და არა რაღაც ახალი შექმნას მის მაგილად. რაღაცა ვთქვათ, ახალი ნაწილი დაუმატოს და თვისობრივად სხვა ძველი ნაწილი გადაგდოს, ახალი დაუმატოს, როგორც ვთქვათ, ოპერაციის დროს აკეთებს ქირურგი ამას ვთქვათ, გადაუნერგოს რაღაც ორგანოს ადამიანს, არა, ასე კი არ მოხდება, არამედ ესე იგი ჩვენი სხეული, ზუსტად ჩვენი რაცა ვართ, ეს აღდგება. ახლა რანაირად აღდგება, ეს ზოგს უკებს ხოლმე და არ წამს ადამიანს, რანაირად ჩვენი მოლეკულები ყველაფერი დაიხსნება და შოპალად იქცევა და რანაირად ეს იგი მაგრამ უფლისათვის არაფერია შეუძლებელი, უფალმა აიმნის შოპალიდან და ამ მიწიდან შექმნა ჩვენი სხეული და უფალმა ეს გაგვახსენა ჩვენ ახალ აღთქმაში თუ გახსოვთ, როდესაც მან გადაანერწვა მოზილა, ესე იგი ტალახი და წაუსვა, ესე იგი შობიდან ბრმას და მას თვალები აეხილა. უფალმა ამით გვასწავლა, რომ ხელთა ჩემთა შეგქმნეს, შენ და დაგბადეს შენ, როგორ სალმონის სიტყვების პერიფრაზას თუ გავაკეთებთ პირველ პირში, მეორე პირიდან.
და აი როგორც თითთა ჩემთავ, ესე იგი გამოძერწესო სამი და ასეთი ხატოვანი სიტყვებით რო არის, სადაც ქვეყნიერების შექმნა გადმოცემული, აი უფალმა გაგვახსენა რომ აი ჩემი ხელებით იქენი შენ შექმნილი და აი ჩემი თითებით შენ კურნავ. აი ასე მოხდება მთელი დედამიწის გამოყენება იმ საშინელი ცოდვებისაგან პირველ რიგში, რაც იწვევს დედამიწის ეკოლოგიურ გადაგვარებასაც, ბუნებით გადაგვარებასაც კი და აი ამდენად ახალიცად ახალი დედამიწა იქნება. მანამდე კიდე ერთი კითხვა ქონდა ავტორს. თქო თუ გაგვარკვიოთ ერთ რაღაცაში, ყველანაირად ხვდებით რომ ბოლო ჟამია, რომელიც აგრეთვე სამყაროს აღსასრულსაც გულისხმობს. თუმცა ისიც გამიგია რომ უნდა შესრულდეს 8888. ამას არც ერთი წელი არც მოემატება და არც დაკვდება. თანაც საქართველოს გაბრწყინება, რომელიც მალე იქნება იარსებებს მცირე დროით. თუ კი სამყაროს აღსასრული, რომელიც დაკავშირებული ანტიქრისტეს გამოჩენასთან, რომელიც ფაქტობრივად მზადაა და სადაც გამოჩნდება მოხმებული როგორღა იარსებებს გაბრწყინებული საქართველოს მცირე დროით და საერთოდ ზოგადად ბოლო ჟამის თემაზე თქვენი გადაგება ძალიან საინტერესო იქნება. დიახ, ანუ რა იგულისხმება აქ? ბოლო ჟამი, ანუ კაცობრიობის ამქვეყნიური ისტორიის ბოლო მონაკვეთი. ეს რომ დადგება და აქ საქართველოს შესახებ, ანუ აი საქართველოს გაბრწყინდება, ივერია გაბრწყინდება ესეთი მოარული ფრაზა რომ არის. აქ ახლა იცით რა არის, ჩვენ საერთოდ აი ძირითადი მნიშვნელობა უნდა მივანიშნოთ ბიბლიურ წინასწარმეტყველებას. რაც არის ბიბლიაში, ფალი ამბობს, წმინდა დედამიწა გარდამენ, ხოლო სიტყვანი ჩემნი არა გარდამენო. ანუ ბიბლიაში ჩაწერილი რაც არის, ყველაფერი ახსოვდება. ახლა ცალკეული თქვა აი წმინდა მამების ესე იგი გადმოცემა რაღაცა მათი წინასწარმეტყველება თუნდაც ეს არ არის კანონიკური და ეს ახლა არ შეიძლება ჩვენ რომ მაინც და მაინც აი დოგმატის დონეზე ავიყვანოთ. იმიტომ რომ ჯერ ერთი გაბრწყინებაში ახლა რას გულისხმობდა ის მამა მაშინ და რა კონტექსტში ახლა ეს ნათქვამი, ვისთვის აქ ნათქვამი, აი ეს ყველაფერი უნდა გამოვიზიოთ და გავიაზროთ და გავაანალიზოთ. ახლა ასევე ეტაპი რომ თქვა რომ საქართველოს ძერახან ეს არის ეს აუცილებლად მოხდება, ამიტომ ახლა მასე სხვა ქვეყნებზეც არის თქვა არის სხვა რუსეთსაც არის და სხვა ქვეყნებსაც აქვს თავიანთი მესიანი ისტორია ასე თქვა იდეოლოგები და მოძღვრებები და ჩვენ ამით კი არ ვუარყოფთ საქართველოს გაბრწყინებას, ახლა ღმერთმაგნას ნამდვილად გაბრწყინდეს და ახდეს ის წინასწარმეტყველები, რაც წინასწარმეტყველებანი, რაც ცალკეულ წმინდა მამებს ჰქონდათ. მაგრამ აი ახლა თუ თქვათ ეს ისეთი სახით არ მოხდა როგორც ჩვენ წარმოვიდგენია აი ამ თქმიდან. კარგად მინდა გამიგოთ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ახლა რაღაცა წინასწარმეტყველება არ შესრულდა. კიდევ ამ ბიბლიური წინასწარმეტყველება ყველაფერი შესრულდება, ახლა გაბრწყინება პირველ რიგში ჩემთვის მაგალითად ნიშნავს სულიერ აღორძინებას, თუნდაც მატერიალურად სულ დაიქცეს ქვეყანა. აი გაბრწყინება ახლა ებრაელებმა არასწორად რომ გაიგეს, იმიტომაც არის რომ არ მიიღეს ნამდვილი მესია და იმიტომ არის რომ ელოდებიან თავიანთ მასიახს, რომელიც მათი აზრით გააბრწყინებს, ანუ ესე იგი აღორძინებს ეკონომიკურად და გახდის ბატონპატრონს მთელი მსოფლიოს. ამდენად ბოლო ჟამი რომ არის არ ნიშნავს რომ აი თქვა ჩვენ წელი ვიცით ან დრო ვიცით ან რაღაც აი მალე მოხდება ეს თავისთავად არ შეიძლება ამის განსაზღვრა ამას ჩვენ დავინახავთ ყველა და ისტორია ზოგჯერ გადაიწევს ხოლმე აი ზოგჯერ წინამამისაც ეგონათ ადრე ათეულობით საუკუნით ადრე რომ აი უკვე დადგავ 1000 წელი როცა გავიდა უფლის შობიდან მაშინ იყო დიდი მოლოდინი სხვათა შორის აი იმიტომ რომ 1000 წელზეც არის აპოკალიფსში ლაპარაკი 1000 წლოვანი მეუქება დასრულდება და შემდეგ ასე თქვა სატანას აუშვებს უფალი და ერების გამოსაცდელად აი გახტუ გახსოვთ არა ამიტომ ზოგი ეკლესიის მამაც კი ფიქრობდა რომ აი 10 საუკუნის დასასრულს ესე იგი მოხდებოდა აპოკალიფსი მაგრამ ნუ არ მოხდა კიდე მის მერე კიდე 10 საუკუნე გავიდა აგერ მე-11 დაიწყო კიდევ არა და ამდენად უფლის ხელშია საზღვრები დროები და თქვენთვის არ არის საჭირო უფალი გვეუბნება მე კითხვის ავტორს არ მიმართავ ახლა ეს ასე არ იჩხიკება ასე ვთქვათ ამ საკითხში უბრალოდ აი ზოგადად გავრცელებულია რა ასეთი ზოგადი ესე იგი რაღაცნაირად მიდრეკილება ადამიანებისა რომ გამოიცნონ ბოლოჟამი და დიდი კვლევაზეება მე ამაზე ნაცნობად ადრე ვისაუბრე არ არის საჭირო ამ საკითხში იმიტომ რომ თავარია ჩვენ ვიყოთ მზად აი ჩვენი ბოლოჟამისათვის ჩვენი სულის იმქვეყნად გასვლის მომზადებაში და ამდენად დანარჩენი ახლა ეს დრო ჩვენ მოგვისწრებს თუ არა ის ჟამი ეს ბევრს არაფერს შეცვლის იმიტომ რომ უფალი დედამიწაზე თუ არ მოვა ჩვენ სიცოცხლეში ჩვენთან ჩვენ მივართ უფალთან იქ და ამდენად ჩვენ იმაზე უნდა ვფიქროთ ჩვენ როდის გარდავიცვლებით რომ აი არ მოგვისწროს ესე იგი ამ ჟამმა მომზადებლებს. დიახ. შემდეგ ახალი კითხვები რაც არის აგერ შემოსული შემიძლია ახლა ამაზე დიახ, გავცემ და ინტერნეტში მეუბნებიან ერთ-ერთი რუსი სასულიერო პირი გამოვიდა, რომ ანტიქრისტე ამ დღეებში ტელევიზიით გამოვაოდა
აქვს მოწოდებაო რომ ტელევიზიის რომ არ უყურო ტელევიზიის ახალ ამბებს შეეფერება სინამდვილეს თუ არა. ესე იგი, ზოგიერთ მამას აქვს შეთაშორისო ის ანტიქრისტი წარდგებაო, ესე იგი ტელევიზიის ანუ ისეთი საშუალებით რომ ტელევიზია იგულისხმება, რომ ერთობლივად ყველას უნდა ელაპარაკება. ახლა შუა საუკუნეებში ასეთი რამე არათუ არ არსებობდა, ამის წარმოდგენაც კი ძნელი იყო. და დღეს აგერ შეუძლია რაღაც თავისი ტელეფონი დაიჭიროს უნდა ხელში და ქვეყანას ესაუბრება რა. თუნდაც აი ჩვენი შემთხვევა ამას ადასტურებს და ამდენად ეს კი არის თქვათ რომ ანტიქრისტი ასე მიმართავს ყველას, მაგრამ ახლა შენ არ მოусვინო ეს რას ნიშნავს? პერიგით მოусვინ რაც უფრო მოусმენ თვითონ უნდა დარწმუნდე რომ ეს ანტიქრისტია. რა უნდა მის გამოცნობას? ახლა თვითონ თუ გამოვიდა ტელევიზორში და მე ვარო ქრისტე თუ თქვა, უფალი ტელევიზორით კი არ მოდის, უფალი ზეციდან მოდის, ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ. ამიტომ აი ესეთი თქვათ რაღაცა თითქოს სიფრთხილე რომ აი ტელევიზორს არ უსვინო, ან ტელევიზორი გადააგდე და ეს თუ ტელევიზორს შენ უკუღმახმარობ, ანუ არ იცი მისი მოხმარების კულტურა და ყველა ინფორმაციას შენ ესე განურჩევლად ყლაპავ, მაშინ ჯობს ახალ ტელევიზორს არ უყურო, მაგრამ რატომ არ უნდა უყურო თუ შენ გაქვს ეს გარჩევის უნარი და უნდა გქონდეს გარჩევის უნარი, წინამამები ყველაზე დიდ უნარად აყენებენ განსჯის უნარს. განსჯა, აი ადამიანმა მოვლენები უნდა განსაჯო, სწორად და უნდა გქონდეს ამისი გონება, არა და თვითხოვე უფლისაგან მოგეცემა. სხვა რამეს მიითხო. სიმდიდრეს უკვე ითხოვ და რაღაც ამ ქვეყნის ძალაუფლებას. ითხოვე ის სიგრძე, რაც წინა სოლომონ მეფემ ითხოვა და მოგეცემა. და მე ამას რო ითხოვ, უფალი იმასაც მოგცემს, რაც არ ითხოვია. დიახ, ტყუილის თქმა რამდენად დიდი ცოდვა არის, უკითხვა არის. საინტერესო კითხვა სხვადასხვა. აი 10 მცნებაში არაიცრუ აწერია. რა თქმა უნდა, ადამიანი როცა ცრობს ეს ცოდვა საზოგადოდ, მაგრამ არის განსაკუთრებული შემთხვევა. აი მაგალითად, როდესაც პირდაპირ სიმართლის თქმა ცუდ რამეს იწვევს. პატარა მაგალითი გნებავთ? აი მაგალითად ერთ-ერთი ბერი იჯდა და ჩამოიარეს დანებით ხელში, ადამიანი მეძებნი ვიღაცა უნდა მოკლან და იქ გარბის ვისაც მისდევენ მოსაკლავად და შეიძლება ზოგს აკითხული გაგახსენდეთ და ვერს ხვეწება რომ არ თქვა რომ მე გავიარე. დრაქნას ბერმა ხო მოდიან მკვლელები და აბა იცრუო, სიცრუეც არ უნდა და ჩაიდინოს და ბერი იმ დროს ესე იგი პასუხობს ასეთ რამეს რომ აიო მე რაც აქვთ გავარო კაცისთვის არ ჩაუვლიაო და ამ დროს როცა იმ ადამიანმა ჩაიარა ამ ეს იჯდა ეს ბერი ანუ ფორმალურ ტყუილსაც გაეცა ხედავთ ახლა მას რომ მოეტყუებია ამ შემთხვევაში ეს ცოდვა არ იქნებოდა პირიქით აბახوارეთო და აიქეთ გაიქცა ის თქვენი სუპერპრინცი წადით და მოკალითო მკვლელობაში ჩაიგდონდა ფერს და ამდენად იმდენად გონიერი იყო პლუს რომ აი ფორმალური ტყუილისაგანაც თავი დაიხსნა და წამოდგა იმ დროს და მართლა სოციალიზმი იმ დროს აღარავის ჩაუვლია და აი სიტყვაში ასე ვთქვათ მოუგო აი მკვლელებს და გადაარჩინა ეს ადამიანი ესე იგი ვინც გაიქცა და დაიმალა. ამდენად ახლა მაგალითად ჩვენთან ვიღაცა შემოვიდა შემიფარე ვიღაც კლავსო და ჩვენ დავყოლა ბუნებრივია მას და ახლა მკვლელებმა რომ დაგვიკაკვნო მყარებზე რა უნდა უთქვა დაგერ ბატონო ჩვენთან იმალებაო ხომ არ ვეთქვით არა ამდენად აი ამ შემთხვევაში ამას უკვე სიცრუეც კი აღარ ვქი აი სიბრძნე სიცრუისა შეიძლება უწოდოთ ასე და ამდენად გაჩნია ვითარებას რა თქმა უნდა ადამიანი არ უნდა ცრუდეს, ოდესაც ამაში ჩადებულია მისი პირადი ინტერესი, რაღაცა გამორჩენა, ვიღაცის გაცურება, რაღაცა ასეთი ცრუ ინფორმაციის გავრცელება და ცილისწავლა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს საშინელი ცოდვა არის. მაგრამ თუ შენ ესე იგი ფორმალური რაღაცა ტყუილით ფარავ, ესე იგი ან შენი მოყვას ის ცოდვას ამ შემთხვევაში, რომ ის არ გაწირო შენ, ვითარებას გააჩინე კიდევ ამბობ, ან ასე ვთქვათ, ვიღაცას ფიზიკურად იცავ უბრალოდ არა? ზოგჯერ შეიძლება ახლა კეთილი სიტყვითაც ექიმმა ამოგეშოს ადამიანს, რომ აი რაღაცა იმედი მისცეს, შემდეგ ვიდრე ახლა უთხრას, რომ აი შენ ისეთ მდგომარეობაში ხარ, დღესვე მოკვდებიო არა? ამ შემთხვევაში ექიმი ზოგჯერ ცრუობს, მაგრამ ახლა მისი სიცრუე მისი კეთილშობილებიდან გამომდინარეა და არა რაღაცა ესე იგი პირადი გამორჩენით. დიახ, ამდენად აი სიცრუის უნარი უფალ ადამიანში ჩასდო, მაგრამ ეს გონივრულად უნდა გამოვიყენოთ. აი იმედია ცუდად არავინ გამიგებს. სიცრუე როგორც ასეთი ბუნებითად ყოველთვის მეჯავრებოდა ბავშვობიდან მოყოლებული, ახლაც რა თქმა უნდა ყოველთვის მეჯავრება და მე ვცდილობ რომ არასოდეს დამჭირდეს თუნდაც აი ფორმალური რაღაცა გარეგნული ტყუილი, მაგრამ აი მაგალითად მე მქონია შემთხვევა რომ სადღაც ვთქვათ ანუ ვიღაც მეკითხება ადამიანი აი აინტერესებს რომ ახლა მე მაგალითად აღსარებაში მინდა მითხრა, ახლა მას ვარ გავცემა რა, ეს დიდი ცოდვა მოწვისათვის. ამიტომ მე იძულებული ვარ რომ დავფარო თქვათ ეს ან და მეორე თქვა აი პოლიციაში დამიბარეს და რაღაცა საქმის გახსნა უნდა და მოშინჯეს ახლა მე ვითანამშრომლებ თუ არა სამართალდამცავ ორგანოებთან და მე ახლა რა უნდა ვქნა ესე იგი ავდგე და ყველაფერი ჩაუკაკლო იქ რაც მე მომისმენია და ისა არა მე ერთადერთი შემთხვევა არის რომ თქვა
თუ ვიტყვი, აი ესეთი მსგავსი რომ მქონდეს ახლა რომ ვიცოდე რომ ვიღაც აწყობს მაგალითად ტერორისტულ აქტს ან რაღაცა ვირუს ავრცელებს ან რაღაცა შვება, ასეთ შემთხვევაში მე საიდუმლოთაც რომ მოვიპოვო, ასე ვთქვათ, თუნდაც ახლა ხახსარებაში ასეთ რამეს არავინ გეტყვის, მაგრამ აი თქვათ და რაღაცნაირად ან შეატყვე შენ აღსარებას ან წამოწვა რაღაცა და ასეთ შემთხვევაში მოძღვარი ვანდებულია წავიდეს სამართალდამცავ ორგანოებს აუწყოს, ანუ ხელისუფლებას აუწყოს რომ გადაარჩინოს ადამიანთა სიცოცხლე. და ან აფეთქებას ვიღაც აპირებს ტერორისტულ აქტს რაღაცას და ეს აღსარების გაცემა კი არა, აღსარება იცით რა არის? აღსარება არის გამრავლების ცოდვის მონანიება და ეს კიდე არის მომავალი ცოდვის ჩადენის ესე იგი რაღაცა გეგმა. ამდენ სხვადასხვა რამე არის. ამდენად მოძღვარი ზოგჯერ ესე იგი არ ამბობს სიმართლეს ბოლომდე და ამу შეიძლება იცხროს კიდევაც, როცა დაფაროს ვინმეს ცოდვა მაგალითად ახლა რაღაცა შეცდომა მოუვიდა ადამიანს, რაღაცა მოიპარა თქვა ახლა სიტყვაზე და ამის გამო შეიძლება დაიჭირონ, არა? და ახლა იმას თუ სინანული აქვს, შენ გირჩევია რომ ის ეკლესიაში ნანობდეს და ციხეში არ წავიდეს, შეიძლება იქიდან სულ უარესი გამოვიდეს. ამიტომ ახლა მოძღვარი რო ხარ, შენ ყველა შემთხვევაში ციხეში ვერ გავუშვებ ადამიანს, აი ასე წერია რომ ესე იგი არ იპარო და შენ რომ მოიპარე ახლა ციხეში წავიდიო, ასეთი რამე არა, ახლა ეკლესიას არა თუ არ ევალდებულება, პირიქით ეკლესიამ ასეთ შემთხვევაში უნდა დაიცვას, ასე ვთქვათ, შემცოდე თუ ის სინანულშია. მაგრამ ახლა თუ მისი დაჭერა ბევრს არაფერს შეცვლის, იმიტომ რომ კიდე მიმეორებ, მისი დაჭერით შეიძლება ის თლად უარესიც გახდეს მომავალში. ამდენად აი კიდევ ერთი შემთხვევა რა შეგვიძლია ჩვენ კლასიკური მაგალითია მამათა ცხოვრებიდან ესე იგი ორი ბერი იყო ერთმანეთზე ასე გადაკიდებული რომ იყვნენ ასე წაჩუბებული უბრალოდ იყვნენ ერთმანეთში და აი მესამე ბერმა რა გააკეთა მესამე ბერი მიდის პირველთან და ეუბნება აი მეორე ბერზე რომ აი როგორი ისიც აი გამარჯვება გითხა სიყვარულით მოგიკითხა ფაქტობრივად სულობს იმიტომ რომ არანაირი მსგავსი არ ყოფილა და ახლა რომ გაიგო ამ პირველმა რომ ეს სიყვარულით კითხულობს რომლის მიმართაც მეცუდი განწყობა მაქვს ამასაც შერწყვა და ამანაც აქედან გამარჯვება უთხრა ახლა წავიდა ეს მესამე ბერი და ახლა უკვე ნაწილობრივ სიმართლეს ეუბნება აი მოგიკითხავო შენ ამ ძმამო და ახლა იმას შერწყვა იქით რომ ახლა ეს იგი მეცუდი დავაბარი მან კიდე მომიკითხა რა ჩემს ძლიერი ყოფილა სულიერად და ახლა იმანაც მოიკითხა და ასე ამ მესამე ბერმა ეს ორი უბრალოდ ყოფი ბერი ერთმანეთთან შეარიგა და ერთმანეთის სიყვარულში ასე ვთქვათ დააბრუნა. ამდენად მან იცრუა მესამე ასეთ შემთხვევაში ეს ასე ვთქვათ იყო კურთხეული სიცრუე შეიძლება ითქვას ასე, იმიტომ რომ ეს იყო სიცრუე არა ეშმაკის სულიდან გამომდინარე, არამედ პირიქით გონიერება იყო და ახლა ადამიანმა დაგაბარო სტადი შენ და ასეთი გადაეცი ჩემგან ანგილება წყევლა რაღაცა შენ ეს როგორ უნდა გააკეთო უფალი გვეუბნება ჩვენ ნეტარი იყვნენ მშვიდობის მყოფელნი რამე თუ იგინი ძელად ღმერთისად იწოდებენ. ხედავთ, ანუ ვინც მშვიდობას დათესავს ის ღვთისშვილი გახდება. ამდენად აი ასეთ ფარგლებში ჩვენ უნდა გამიხილოთ სიცრუის საკითხი. კარგად უნდა გავიგოთ, ანუ რაღაც ფანატიკურად არ უნდა გავიგოთ, მაგრამ ეს არ გვაძლევს ახლა ჩვენ საშუალებას ყოველ წუთში ვიცრუოთ, ესე რახან ასეთი გამონაკლისები შეიძლება იქნას დაშვებულიო. დიახ, ამდენად მეორე და შემდეგი ანუ ტყუილი თავისთავად იგი ცოდვა რა თქმა უნდა, ანუ ცუდი ტყუილი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ აი სიცრუის მამა უფალი ეშმაკს ასახელებს. ეშმაკმა წარმოშვა სიცრუე. რა სიცრუე? რომ მან თავისი თავი ღმერთად იქადაგა. ხედავთ? აი ყველაზე დიდი სიცრუე ეს არის. ამდენად აი ეს სიცრუე საერთოდ მახასიათებელი ისე როგორც ცილის წამება თავარი ეშმაკისათვის, სატანისათვის. შემდეგი კითხვა კი არა უკვე აი მივედით ზღვრამდე დამთავრდა სამწუხაროდ აი ჩვენი საათნახევრიანი შეხვედრა და დასხმით მონათვლაზეა კითხვა ჩვენ ამას უპასუხეთ. დასხმით მონათვლის შემთხვევაში ხელახლა გადანათვლას ეკლესია არ ასწავლის. დიახ. და ვინც ხელახლა გადანათლავს, ასეც ბლები სწორად იქცევიან, თუ არა ვინც ხელახლა ნათლავს, ამის გამო არ ხდება გადანათლა, როგორც გითხარით, სხვა მიზეზი უნდა იყოს უფრო საკმარისი მიზეზი ამისათვის. იმიტომ რომ წყალი არ ნათლავს ადამიანს. ადამიანს ნათლავს უფლის მადლი და წყალი ამ შემთხვევაში არის გარეგანი საშუალება, იმიტომ რომ წყალი ამ შემთხვევაში გამოიყენება როგორც აი საფლავი, უფალი იქნა დაფლული არა მიწაში და აღდგა მესამე დღეს. ამიტომ ადამიანი ახლა მიწაში ხო არ დავფლავთ ჩვენ მოსანათლ ადამიანს, ამიტომ წყალში ხდება და უფალი თვითონ წყალში მოინათლა, ხო, როცა ნათელი იყო მან და ამდენად ესე იგი წყალი ამ შემთხვევაში არის სწორედაც სიმბოლო, აი თქვათ
ვეშაპისა, სადაც იონა იყოფებოდა 3 დღის განმავლობაში და შემდეგ გამოსული იქნა აღმოგდებული მისი პირიდან, უცლიდან და ეს სიმბოლოა, რა თქმა უნდა, თვითონ წყალი არ ნათლავს, კიდევ ვარც მიწა ნათლავს და არც რაიმე ნივთიერება, ნათელი თვითონ უფლისაგან მოდის და გარეგნული მოქმედება, რაც დაწესებულია, როგორც თქვით უკვე, თუ საშუალება უნდა შესრულდეს, თუ არა და ამის გამო ხელახლა გადანათვლას სამეფო გზაზე ეკლესიები არასოდეს მიმართავდნენ, არც ახლა მიმართავენ. აი ერთი მთხოვს აღდგომის მსახურების პირდაპირი გადმოცემა თუ გექნებათო. დიახ, როგორ გითხრათ, აღდგომის გადაცემა იქნება კი მრევლის წევრებისათვის, მაგრამ საზოგადოდ გადაცემა რომ იყოს, ახლა რა ვიცი, მე არ ვქონია ხო ჩემს თავს რომ ჩემი აღვლენილი წილვა რომ ქვეყანა მოისმინოს და ახლა დასამალიც არაფერი გვაქვს. კი ბატონო, ახლა რა ვიცი, მოვიფიქრებთ ამას ალბათ, იმიტომ რომ მრევლის დონეზე გამოცხადდა თქვა ამისი ორგანიზება ახლა როგორ იქნება მოსმენა და დღესაც ჩვენ აგერ გადაცემული ქონდა ჩვენი ლიტურგია დილით და ჩვენ სხვა დროსაც მიმართავთ ამ ხერხს სხვათა შორის, აი, მაგრამ ვიტყოდი, როდესაც არ იყო ეს აკრძალვები და ვირუსი და ისა, ჩვენ თითქმის ყოველთვის ჩართული გვაქვს ხოლმე, ესე იგი ჩვენი აპარატები, ზოგი სხვადასხვა ქვეყნიდან ისმენს, ზოგი ესე იგი ისმენს საქართველოდანაც აქ ჩვენთან. რატომ? ახლა იმიტომ რომ ჩვენი მრევლი გაფართულია, ასე ვთქვათ და აი საქართველოდან მაგალითად რომ ისმენდნენ ერთხელ მახსოვს საპატრიარქოს ერთ-ერთმა მედავითნემ რა ვიცი დასცინ ალბათ თუ რაბანის როგორ ვერ გაიგო ჩვენს მოწმუნეს ასეთი რამ უთხრა თქვენ ეს ეკლესია ხართ თქვენი მოძღვარი სკაიპით რომ გაზიარებთო და ნუ ახლა ალბათ დაცინვა იყო ახლა მე მგონი ესმის იმდენი ახლა იმ ადამიანს მე დავითნე იმით უფრო რომ ესე იგი სკაიპით ახლა არ ხდება ზიარება და რამის გადაცემა რა ასე ფიზიკურის და დაცინვა იყო უფრო მაგრამ ახლა თვითონ შეექმნათ საქმე ასე სკაიპით მოსასმენად ხო და არ შეიძლება ასეთი დაცინვა ხარ ასე ნიშნავს სკაიპით ვიყენებთ ტექნიკას, იმიტომ რომ ახლა საქართველოში ჩვენ ჩავდივართ, თქვა წელიწადში ორჯერ მაინც რომ იქაური მრევლი ვაზიაროთ, თქვა და წილოთ იქ, მაგრამ ახლა როცა მათ უნდა წილის მოსმენა და ფიზიკურად ახლა ისინი არ არიან ჩვენთან, აბა რა უნდა ვქნათ. და მასმენინებთ ხოლმე თუ საქართველოში თუ კიდე სხვა ქვეყანაში რომლებიც შორის გამო ვერ ახერხებენ. ყოველ წირვაზე, ესე იგი, ჩამოსვლას და მოსმენას სახელმწიფო ლიტურგიისა. დიახ, შესრულდა ზუსტად საათნახევარი. გოდიშ მოგითხოვთ თუ მე ესე იგი და თუ კი არა ვერ მოვასწარი ყველა კითხვაზე პასუხის გაცემა, აი ძველ კითხვებს გავეცი პასუხი. მე ყველას არა კიდევ აი მე ჩანიშნული მქონდა მე თვითონ ასევე რამოდენიმე კითხვა და რამდენადაც ახლა ვერ მოვასწარით, რა ვიცი, აბა როგორ გითხრათ, თუ ვინმე არ გადაიღალა და თქვა შეუძლია მოსმენა, ჩვენ შეგვეძლო მაგალითად აი როგორ თქვა შაბათ, დიდ შაბათს მაგალითად მსგავსი მოვიფიქრებთ ამას და დამატებით შეტყობინებას წაიკითხავთ ჩვენს პირად Facebook გვერდზე. მე მაგალითად მზად ვიყავი რომ აი დიდ შაბათს ლიტურგიის შემდეგ იგივე დროს როგორც დღეს აგვასრულეთ. ან შეიძლება ცოტა უფრო გვიან, იმიტომ რომ შაბათის წილვა უფრო დიდხანს გრძელდება. რომ იგივე ტელეკატეხიზმი დაგვეგება. რაც მთავარი არის, აი ვინმეში თუ სარგებელს იწვევს ჩვენი საუბარი და თუნდაც მცირე იყოს მათი რიცხვი, ჩვენ მზად ვართ, რომ ამ საკითხში ვემსახუროთ ჩვენს მოყვას. სამწუხაროდ, აი ჩვენი ოფიციალური, ასე ვთქვათ, ეკლესიის საპატრიარქოს წარმომადგენლები ან მათ გავლენაში მყოფი მოწმეები საოცარ ესეთ მტრობას სიძულვილსაც კი იშენენ ჩვენს მიმართ, მერთ მაპატიოთ მათ და აი ჩვენ რაც არ უნდა სიმართლე და ჭეშმარიტება ვიქადაგოთ, აი მაინც აი არ მოისმენენ ჩვენს საუბარს და პირიქით აი რაღაცნაირად დამცინავი აღებული დამოკიდებულება აქვთ. მე ადამიანურად განვიცდი ამას, იმიტომ რომ შენი სისხლი და ხორციდან უფრო მეტად განიცდი ამას ვიდრე მტრებისაგან და ნახეთ აი სამწუხაროდ მეორე სიტყვით მინდოდა ცოტა გადავაჭარბე, მაგრამ ავიღებ 2-3 წუთს რომ აი ჩვენ ვიცით რომ საქართველოში მოგვიხდა გასულ წელს ტელევიზიებით საუბარი მკინეულ თემებზე, იმიტომ რომ მეტი გზა დაგვიტოვეს უბრალოდ, ჩვენ ამის გასაჯეროება არასოდეს გვინდოდა, მაგრამ სხვა გამოსავალი აღარ იყო და აღარ არის. და ბოლომდე უნდა მივიდეს ეს საქმე, რა თქმა უნდა, თუ ფალინებებს და მშვიდობა იქნება. და ამის შემდეგ, ესე იგი, ჩვენს მიმართ, ნუ არ დავასახელებ, ახლა მე არ მინდა მისი გაშავება, ასე ვთქვათ, ვინც ეს გააკეთა აპატიოს უფალმა, ნაწილობრივ ახსენეთ წინა ქადაგებაში, მაგრამ მისი სახელი არ მიხსენებია. რომ ესეთი პასუხი შეიძლება ითქვას, ვიდეო პასუხი ჩაწერა, გამოვაცხო
ვიცით ჩვენ ვისი დაკვეთითაც მოხდა ეს და როგორც მოხდა ეს ასე ვთქვათ ასეთ W მეთოდს მიმართეს სამწუხაროდ რაც არ ეკადრება საპატრიარქოს ეკლესიას ასეთი რამ ადამიანის შეურაცხყოფა ცილის წამება რაღაცა ესეთი აი მეტაპირებ წერდნენ ასეთ რამებს რომ აი მაგას ვისუსმენთ ჩვენზე რომ მაგას აი ზღვის პირზე ესე იგი საფრანგეთში სასახლე აქვს და ასეთი რაღაცა ესეთი გამონაბოლი ჭორები გათვლა ვიზია უფრო აი W ხალხს სამწუხაროდ რომ აი ახლა ზღვის პირზე საფრანგეთში თქვა ვილები და სახლები ვიცით რომ მილიონები ხსახ ძირითადად ახლა სახსას გაჩნია თქმა უნდა მაგრამ ნუ ესეთი თვითონ აი ეს თქვენ გატყუებთ მაგ ესე იგი გოფუნებაში ცხოვრობს და ესეთი რამ როგორ უნდა იკადროს აი წერან ჩვენ ეს მასონები რო ვახსენეთ აი ალბათ მასონებიც კი არ იკადრებენ ასეთ რამეს თქვათ ქრისტიანების მიმართ ნამდვილი მოსწონების მიმართ თუმცა ზოგიერთი მასონი თავისთავად ქრისტიანად თვლის და ასეთი დავიუება და ასეთი ჭორები როგორ შეიძლება ეკლესიიდან და საპატრიარქოდან მისი მსახური ხალხისგან წარმოვიდეს და დიახ ერთ-ერთმა მათგანმა სამწუხაროდ იკადრა ის რომ აი ჩაწერა ესეთი ესე იგი ვიდეო პასუხელი სათაური მისცა ასეთი ცრომბუდელიო გიორგის ხილაძეო და იქ მას არ გავჟი ამ შემთხვევაში უფალმა აპატიოს მას მე რომ დომებოდა საპატიო ესე იგი საპასუხოს ჩავწერდი მის საწინააღმდეგო და მქონდა ჩასაწერი რაც მქონდა და მე რომ ის მესაუბრა და მეწერა რაც მან ესე იგი ჩემთა საუბრის დროს თქვა საკმარის იქნებოდა რომ მასე არასწორი წარმოდგენა შექმნოდა ბევრს მაგრამ ჯერ ერთი ახლა მე რატომ უნდა ასე დამიჯეროს ვინმე რომ თქვა მე რაღაც მოძღვარზე რაღაცა თქვა რა ესე ჯერ ესეთი ეს ჭორაობას დაემსგავსება უკვე და ადამიანებს არ უხდებათ ერთმანეთის მიმართ ასეთი პასუხები და შეხლა შემოხლები და მით უფრო სასულიერო პირებს ერთმანეთში არ უნდა ქონდეთ ასეთი დამოკიდებულება. მე ყოველ შემთხვევაში ვცდილობ რომ ასე პიროვნულად არავინ დავამციროს სასულიერო პირი აი ხილება რაღაც ეკლესიურ საკითხში სხვა არის. მაგრამ დაზნეობრივ საკითხში, მაგრამ ახლა ასეთი დონეს რომ იმან იცით ასე თქვა და ასე და ეს ვაპატიეთ ორღობის ჭორის დონეზე ხომ არ უნდა დავიდეთ არა მით უფრო სასულიერო პირები ამდენად აი რახეთ მაგრამ რა იყო შინაარსი ამ ვიდეო პასუხილის ალბათ ბევრს ნანახი გაქვთ რომ აი ჩვენ ვისაუბრეთო პარიზში ერთმანეთთანო და აი მან ასე და ასე თქვაო. ამ დროს ან მან ვერ გაიგო ამ პიროვნებამ ჩვენ რა ვისაუბრეთ. ან არ მინდა დავიჯერო, მაგრამ განგები დაამახინჯა. ამდენად შინაარსს არ გადმოვცემ ჩვენი საუბარი რა იყო და არ ვსვაპირებ, მე პირადად თუ შევხვდი ამ ადამიანს, მაშინ ვეტყვი თავისი სულიერი ძმების ანუ გულების თანდასწრებით. იმიტომ პირადად ალბათ აზრიც არ აქვს ჩვენთან საუბარს. პირადად კი ვისაუბრეთ, მაგრამ თანაც იქ 4 ადამიანი ჩემი სულიერი შვილი იყო მოცული ჩვენი საუბრისა და ჩემი სულიერი შვილებიც კი გაოცებულები არიან ამ ადამიანებმა როგორი დასკვნა გამოვიტანა ჩვენი საუბრის შემდეგ და რადაც იმას თქვა გაავრცელა. მაგრამ აქ მე უფრო სხვა რამის თქმა მინდა. აი ამ ვიდეო პასუხს 600-მდე მე ცოტა მეტი 630 გაზიარება მოხდა. ანუ ნახეთ ეს უფრო ამ ადამიანების სულიერი მდგომარეობა მაფიქრებს და მაძრწონებს. კი არ გამჯვირებს, მე თან ყველა საპატიოს. ანუ აი მოდი ზოგადად ავიღოთ ახლა ესე იგი ორმა სასულიერო პირმა ერთმანეთში ისაუბრა ამ დროს ერთი სასულიერო პირი გადმოსცემს რომ აი მე ასე და ეს მითხრა ამანო და რაღაცა ესე ყვება რაღაცას დამახინჯებულად თუნდაც სიმართლეს ყვებოდეს არა შენ დალუცვილო შენ რომ ულაიქებ ასე რომ ვთქვა ანუ იწონებ მის ასე გადმოსცემა შენ რა იცი ჩვენ შორის რა საუბარი იყო შენ ესწრებოდი მოისწრინე აი ვინც ისწრებოდა ჯერ მათ მოусვინე და აბაშე რატომ ესე იგი ნახეთ იმედაც თქმა მინდა იმდენად დიდია მათ შორის აი სიძულვილი რაღაცა ბოღმა რაღაცა აი ცუდის დანახვა ჩვენში რის გამო თანაც ჩვენ ვისა დაუშავეთ სიმართლე ვთქვით და ვამხილეთ ასე ვთქვათ უზნეო სასულიერო პირები რომლებიც მოკალათებული არიან სინოდში და ეკლესიაში საქართველოში არა რაც ჩვენი ვალიც არის და კარგი საქმეც არის რომ ეკლესია განიწმინდოს არა ამის გამო ჩვენ რა უნდა ჩვენთან რატომ წამებენ ცილს და რატომ აქეთ გაღმით შეეგავეს მეთოდით მოქმედებენ ეს მათთვის არის დამამცირებელი მაგრამ ეს რიცხვი ცილი არ არის ნახეთ 630 ადამიანი ანუ ეს ამ მღვდლის მრევლი და მისი სულიერი ძმების მღვდლების მრევლის ნაკრებია ალბათ ახლა სულ ალბათ ამდენი არიან დაახლოებით ანუ ესე იგი ნახეთ ვიღაც ორი ადამიანი ერთმანეთში საუბრობს და შენ ერთ ხარეს უსმენ მხოლოდ და მის ნაზრებს ენდობი ანუ შენ იმდენად ენდობი პიროვნებას რომ ყველაფერი სწორად გადმოგცა ახლა მაგალითად მე რომ ჩემს მრევლს რაღაცა მოუთხრო ისეთი ან ჩემს კეთილის ყოფილ ადამიანებს რომ აი ჩვენ ერთად ვისაუბრეთ და რაღაცა ესეთი მე მოყვე მე რატომ და დამილაიქონ ახლა რომ აბა რა იცის ახლა მე სწორად დავიმახსოვრე ეს საუბარი ან რაღაც არ შემცვალე ნუ ახლა კი ვიცნობ ჩვენ იცის რომ ჩვენ არ გვახასიათებს ასეთი შეცვლა და შემოსვლა რაღაცა შინაარსებისა შეიძლება რაღაც გულწრფელად ვერ გავიგო და არასწორად გადავცე თქვა მაგრამ ახლა რაღაც მეთვა დაიმფაროს ვინმე ცილი დავწავო მით უფრო სასულიერო პირს და ესე იგი აი გულსატკენია იმიტომ რომ შედალუცვილო უფრო სწორედ დასალოცო აი ასე გეტყოდი
ჩემო ესე იგი დაკარგულო ძმაო და დავო რა სულა იქებ რა სიწონება ანუ არ გსვენია აი შენ დალეიქებულიო შენმა შვილმა ნახოს და კითხოს მამა დედა აი ამას რომ ვლაიქებ შენ რა იცი ამ მეორე ადამიანს მოусვინე იქნების კაცია მართალი ამ საკითხში აი რატომ იჭერ ასე მიკერძოებულად ერთის მხარეს შენ შეგიძლია ნახო მოისმინო და გაატარო მე სხვა მხარეს მოусვინე და ისე რომ ახლა როგორც ერთმა ტელევიზიამ გააკეთა რომ ეს პიროვნება ესე იგი ამ პიროვნების ეს ვიდეო პასუხი გაავრცელა ერთმა ჟურნალისტმა და მე ესე იგი დამიწერა და რა სიტყვოდი ამაზე ესე იგი როგორ ახლა მოდო გამოვიდე თავი ვიმართლო რომ თქვათ ახლა დაახლოებით ისეთი რამე რომ აი ზღვის პირზე მაგალითად სასახლე არ მაქვს საფრანგეთში და ასეთი რამე ნუ ეს რაც სამართლოც არის ამაზე საუბარი მაგრამ აი იმ ადამიანების დასაფრთხილებლად ვამბობ ამას რომ სხვა დროს გაითვალისწინონ სხვას მაინც ასე მოადგენენ გულს და ასეთ რამეს ნუ მოიცონებენ ეს უკვე მათ სულიერ დონეზე მეტყველებს სამწუხაროდ არა დადებითი კუთხით ერთმა ყველა დალოცოს და ყველა საპატიოს დაუფიქსდნენ რა ესე იგი რა ეს არის ეს აბა უბრალოდ აქ ეკლესიის კედლებში ამის განხილვაც კი უხერხულია მომიტევეთ ამისათვის მაგრამ ეს მინდოდა მე თქვა იმიტომ რომ ესე იგი აი ქრისტიანობა არ არის რომ შენ ასე უსაფუძვლოდ ვინმეს გული ატკენო და ცილი დასწამა დიახ და თუ ვინმეს გონია რომ ჩვენ ვინმეს ცილი დავწამეთ კიდევ კარგად უნდა გამოიკვლიოს ეს იმიტომ რომ ჩვენ რაც არ ვიცით იმას არასოდეს ვამბობთ რაშიც დარწმუნებული არა ვართ იმას მით უფრო ავაცენებთ დაგლოცოთ უფალო ყველანი და აი დღეთვა ყველას ვაპატიოს ჩვენი ცოდვები უფლის მიმართ რაც თავარია და ერთმანეთის მიმართაც ვიყოთ შემდევნი და მიტევებელი და რაც თავარია კაცთმოყვარელი არის რაღაცა პრინციპული საკითხები, საფრთხო საკითხები, ეროვნული საკითხები, საზოგადოებრივი აქ უნდა ვიყოთ პრინციპული და შეუვალნი, მაგრამ პირად ურთიერთობაში თუნდაც ჩვენი პირადი მტერი იყოს ადამიანი, მფალი გვასწავლის იყავი მომთმენი მეორეობის მიმშვერი, პატიებელი და მისი მოსიყვარულე. გლოცავ კიდევ ერთხელ ყველას, მომიტევეთ ჩემი დღევანდელი ასეთი აი 10 წუთი გადავაცილე და დაგლოცოთ უფალმა ყველანი, გაკურთხოთ, თუ შევხვდებით შაბათს, ზეგ უფალინებად შევხვდებით. თუ არა და აბა ესე იგი ყველას გისურვებთ ეს დღეები წმინდად გაგევნოთ, აღდგომის დღესაც სწავლობდეთ, აღდგომის დღე ყოფილიყოს თქვენს გულებში, თქვენს ოჯახებში, სიხარულის, შემომტანი, სულიერი აღმაფრენისა და გისურვებდით, რომ სული წმინდა აღგაფრთოვანოთ.